come together as one. There are people dying. Oh, when it's time to lend a hand to life, the greatest gift of all. 1985 წელს შექმნილმა ამ მუსიკალურმა კომპოზიციამ მეტწილად განაპირობა ჩემი მუსიკალური გემოვნებაც და დარწმუნებული ვარ თაობის ბევრი სხვა წარმომადგენლისა. ჯერ კიდევ საბჭოთა საქართველოს ბავშვები შუაგულ ვერაზე ვახერხებდით ერთმანეთთან სამეზობლოში ამ და სხვა გენიალური კონცერტების მოსმენას, ვიდეოს ნახვას. ვცვლიდით ვიდეო კასეტებს, რომლის ზომის ახლა აიპადებიც აღარ არის. მე და ჩემ ძმას ჩვენ სხვა მეზობლებს უფრო გაგვიმართლა, რადგან გვერდში თამაზ, ყველასთვის ცნობილი თათუზა ყურაშვილი გვყავდა, თავისი არაჩვეულებრივი ოჯახით, სადაც აურაცხელი რაოდენობით და უმაღლესი ხარისხის მუსიკა და მისი შემსრულებლები იყრიდნენ თავს. ცოცხალი ბილი ჯოელიც აქ ვნახე პირველად. დღეში რამდენჯერმე ნახავდით ფილმს თუ როგორ იქმნებოდა We Are The World. ბაძავდით შემსრულებლებს, ვინაწილებდით და ხოცავდით ერთმანეთს მონაწილე კუმირებისთვის. 44-ვეს და მგონი არ მეშლება რაოდენობა, სახელების ზეპირად ვიცოდით, აღარაფერს ვამბობ თავად ტექსტზე, რომელსაც დიდი სიხარულით ნიკოლაძის ეზოშიც ვასრულებდით, აი ბრიუს სპრინგსტინის თემაზე განსაკუთრებით არავის ეთმობოდა ეს მომღერალი. მოკლედ, ვიდრე მაიკლ ჯექსონი და ლაიონ რიჩი ყველა დროის აი ამ ჰიტს შექმნიდნენ, არანაკლებ გენიალურ ჰარი ბელაფონტეს ჰქონდა გადაწყვეტილი აფრიკის დასახმარებლად კონცერტი ჩაეტარებინა შავკანიანი ვარსკვლავების მონაწილეობით. კენ კრეგერს სატელევიზიო და ხმის ჩამწერი კომპანია სტუდიის მეპატრონეს განსხვავებული აზრი ჰქონდა, მას ბენდეიდის ამერიკული ვერსიის შექმნა უფრო ხიბლავს და ის თავის კლიენტს ლაიონ რიჩის უზიარებს ამ იდეას. მოკლედ ამ იდეამ სწრაფად დაიმსახურა მოწონება და ლაიონ რიჩის მეუღლე ტელეფონით ურეკავს სტივი ვანდერის მეუღლეს, ამ დროს ახლა მივაყოლებ, რაც უზრუნველყოფს სტივი ვანდერის ჩართულობას ამ პროექტში. სიმღერის შექმნას საკუთარ თავზე იღებენ მაიკლ ჯექსონი და ლაიონ რიჩი, ხოლო κουინსი ჯონსი აცხადებს თანხმობას პროდიუსერობაზე. ვიდეო, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ, ამ გენიალური კომპოზიციის გარკვეულად ბექსტეიჯიც არის და იმავდროულად მისი, ასე ვთქვათ, დასაბამის ან ისტორიის განუყოფელი ნაწილია. სიმღერის ჩაწერის თარიღიც American Music Awards-ის ღამეა. ანუ ყველა ვარსკვლავი უკლებლივ არის ადგილზე და მთელი ღამის განმავლობაში ჩაწერის პროცესით გათანგული ვარსკვლავები პაუზას სწორედ ჰარი ბელაფონტეს ზეცნობილი ჰიტით Banana Boat Song ასრულებენ, რითაც გარკვეულწილად მადლობას უხდიან ამ ყველაფრის დასაბამისთვის, რასაც We Are The World ქვია და არაჩვეულებრივი ჰარი ბელაფონტე. აი ეს გახავთ ჰარი ბელაფონტე 1985 წელს. 1985 წლის მარტში We Are The World 800,000 რაოდენობით გამოდის გაყიდვაში და პირველივე უიკენდზე, პირველივე უქმეებზე, პირველივე შაბათ-კვირას უკლებლივ ყველაფერი არის გაყიდული. ხოჭოს ერთი ორიგინალი ჩვენი უბნის სამეზობლოშიც იყო. აი ამიტომაც მენატრება ჩემი უდარდელი ბავშვობა, ეზო და მეგობრები. აი ამიტომ მიყვარს თბილისი და ამიტომ მიყვარს ამერიკა. და ამიტომ მიყვარს ჩემი მეორე ოჯახი და BMG. და ერთად ნახოთ საქმიანი დილის ალებს.
პირველი თებერვლის დილას BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ ინათიმ ბერიაშვილი, წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის დირექტორი, კახა დემეტრაშვილის სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე, ზაზა აბაშიძე და ბექა პაციკაძე ისევ სპორტზე, სპორტულ ჟურნალისტთან სანდრო ცნობილაძესთან ისაუბრებენ. ვიკა ქარდავას პროფეტი ჯორჯიაჩის დამფუძნებლის და მმართველის სტუმრები იქნებიან ზურაბ ერისთავი, რენტალსის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი და მარიამ დემურია, საქართველოს რეალტორთა ასოციაციის აღმასრულებელი მენეჯერი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის 153 მილიონიანი გარიგების ფონზე და ეს გარიგება მარეგულირებელი კომისიიდან ელის ვერდიქტს Forbes-მა დათვალა ბაზარზე მოქმედი მობილური ოპერატორების შემოსავლები და აბონენტთა რაოდენობაც 2017 წლის 17 დეკემბრის მონაცემებით საქართველოში მოქმედმა მობილურმა ოპერატორებმა ჯამში 458.200.000 ლარის შემოსავალი მიიღეს. ცხადია, აქ საუბარია დამატებითი ღირებულების გადასახადისა და აქციზის გარეშე. დეკემბერში მობილური ოპერატორების საცალო შემოსავლებმა 38.520.205 ლარი და 66 თეთრი შეადგინა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით 12 თვის შემოსავლები მობილური კომპანიების მიხედვით შემდეგია. კომპანია მაქტიკომი 206.800.000 ლარი, ჯეოსელი 165 მილიონი ლარი, ვიონი საქართველო, ანუ იგივე ბილაინი 74.600.000 ლარი, სილკნეთი 1.39.000 ლარი, ჯიმობაილი 136.500 ლარი. და კიდევ ერთხელ მინდა რომ ნახოთ ახლა გაჩვენებენ ჩვენი საეთერო წარმომადგენლები შემოსავლებს ჩვენი მობილური კომპანიებისა მაქტი, ჯეოსელი, ბილაინი, სილკნეთი და ბოლოს ჩემო ბატონო როგორც მოგახსენეთ G-Mobile. დეკემბერში ყველაზე მეტი შემოსავალი მაქტიკომმა მიიღო და მან 17.800.000 ლარი შეადგინა, მას მოსდევს ჯეოსელი 13.998.000 ლარი და ბილაინი. ეს არის 6.618.000 ლარი შემოსავლები. მოკლედ საქართველოში ჯამში რომ იცოდეთ, მობილური აბონენტები გაცილებით მეტია ვიდრე საქართველოს მოქალაქეები. მობილური აბონენტი 5.300.000 მეტი დაახლოებით. აბონენტების რაოდენობა კომპანიების მიხედვით კი შემდეგია. მაქტიკომი 1.991.000, ჯეოსელი, ეს არის აბონენტების რაოდენობა. ჯეოსელი 1.793.000. ბილაინი 1.349.000, სილკნეთი 17.240, G-Mobile 1066. უხრიცხვიანობას და ჩემხველას ანალიტიკაში ანა ლაპიაშვილის შემოერთება. დილამშვიდობის ანა, ბედნიერ დღეს გისურვებთ შენ და ჩვენს მაყურებელს. ბედნიერ დღეს უსურვებ ჩვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა საქმიანი დღის დაწყებას. მაქტის აბონენტების შეუმცირდა მცირედი თემის ინფორმაციად შევავსოთ. ჯეოსელსა და ბილაინს კი გაეზარდა კომპანია მაქტი ბოლო 1 წელიწადში 11.000-მდე აბონენტი დაკარგა. თუ მაგალითად წლის დასაწყისში მისი აბონენტების რაოდენობა 1.992.000 იყო, ბაზრის უკვე მეორე მსხვილმა მოთამაშემ კი ჯეოსელმა გასულ წელს სააბონენტო ბაზა 58.000-მდე აბონენტით შეივსო, თუმცა 1.793.000 მომხმარებლით კომპანია მაინც მეორე ადგილზეა. აი რაც შეეხება ბილაინს, ისევ შედარება გავაკეთოთ, კომპანიამ 2017 წლის განმავლობაში ყველაზე მეტი 147.000-მდე აბონენტი შეიძინა. მოკლედ, აქტიური აბონენტების რაოდენობის გათვალისწინებით სამ კომპანიას შორის ბაზრის წილი პროცენტულად ასე ნაწილდება. მაქტის აქვს 38%, ჯეოსელს 35% მთლიანი ბაზრისა დაკავებული აბონენტების რაოდენობის მიხედვით, ბილაინს 26%, დარჩენილი 1% კი, მათ შორის საერთაშორისო ოპერატორები G-Mobile და Global Sales მიერ არის განაწილებული. კომპანიები საკმაოდ მოძლიერდნენ, მათ ნაწილს უკვე საკუთარი არხებიც აქვს, სატელევიზიო გულისხმობთ. მოდი კიდევ ერთი კვლევა ვნახოთ. IPM კვლევები 2017 წლის მონიტორინგში შემავალ ტელევიზიებში გასული რეკლამების სტატისტიკას აქვეყნებს. 2017 წლის განმავლობაში მონიტორინგი განხორციელდა 12 სატელევიზიო არხზე, ეს არის Pirveli არხი, ანუ საზმაო, მეორე არხი, ასევე მეორე საზმაო, აჭარა
მიტოვებული, მაგრამ საზღაუს ნაწილი, კომედი არხი, GDS-ი, ტელეიმედი, კავკასია, მაესტრო, მარაო, Music Box-ი, რუსთავი 2, TV Pirveli. მონიტორინგი ხორციელდება საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით, როგორც იუწყებიან და რეკლამის ტიპოლოგიიდან გამომდინარე, აღიწერება კომერციული სასპონსორო და TV shop-ის ტიპის რეკლამების გასვლის რაოდენობა, ქრონომეტრაჟი და რეკლამის ოფიციალური ღირებულებაც. შაშილად რა თქმა უნდა მაყურებელთა IPM-ის მიერ გავრცელებულ მონაცემებში უფრო დეტალურად ნახავს, მაგრამ ერთი პატარა დეტალი ამ კვლევიდან პირველი რეკლამების რაოდენობის ჭრილში ლიდერობას თმობს მხოლოდ სასპონსორო და TV shop-ის რეკლამების ტიპებში, რაოდენობას გულისხმობ. პირველ შემთხვევაში მას უსწრებს რუსთავი 2 4106 რგოლით, მეორე შემთხვევაში ლიდერი ტელეკომპანია კავკასია და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ TV shop-ის რეკლამა მხოლოდ TV Pirveli და ტელეკომპანია კავკასიის ეთერში გადიოდა. სულ სასპონსორო რგოლების რაოდენობა იყო 156916. რეკლამის მონიტორინგის ფარგლებში კი ინვესტიციის პარამეტრი გამოითვლება ოფიციალური price list-ის მიხედვით, ასევე მონიტორინგში ვერ ხვდება სასპონსორო რგოლების ღირებულების ამსახველი ინფორმაცია, რადგან ეს უკანასკნელი კონფიდენციალურ ინფორმაციას წარმოადგენს. შესაბამისად, მონიტორინგში არსებობს მხოლოდ ოფიციალურად გაცხადებული ფასების მიხედვით კომერციული რეკლამის ინვესტიციის მოცულობის შესახებ ინფორმაცია და სავსებით საკმარისია, ესეც იმის დასადგენად, თუ რომელი კომპანია გახდა 2017 წლის ყველაზე შემოსავლიანი ტელევიზია. როგორც გითხარით, თავად დეტალები შეგიძლიათ უკვე IPM-ის კვლევის მონაცემებში ნახოს, თუმცა მეგონი წიგნი და საინტერესო მონაცემები გველდება. TV Pirveli შედარებით, მაგრამ ფლობს ლიდერის პოზიციებს ასევე ინვესტიციის პარამეტრში, წლის შეჯამებული მონაცემებით ყველაზე შემოსავლიანი ტელევიზიაა ტელეიმედი 31.11%-ით. მეორე ადგილს იკავებს წინა წლების ლიდერი კომპანია რუსთავი 2 30.8%-ით. აი რაც შეეხება TV Pirveli-ს ინვესტიციის პარამეტრში კომპანია მე-6 ადგილს იკავებს და მისი წილი 4.39%. მე ასეთი ამ ფაიჩარტზე საკმაოდ კარგად ჩანს სარეკლამო ბაზარი და მისი განაწილება. თუმცა პარლამენტის თავმჯდომარისთვის ცხადია ტიპიურად განსხვავებულ მასალებს ვამზადებთ. ამ მცირე ბიუჯეტიანი ტელევიზიის საქმიანმა მაყურებელმა კი ჩემი აზრით მნიშვნელოვანია ვიცოდეთ მეტი კომპანიის შესახებ, რომელმაც მეტრო ვარკეთილის სარემონტო სამუშაოები ჩაატარეს. ეს არის კომპანია ყვარელ რემშენი, რომელმაც გასულ წელს ვარკეთილის მეტროს რეაბილიტაცია ჩაუტარა, 2015 წელს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს შავ სიაში იყო შეყვანილი. შესაბამისი გადაწყვეტილება შესყიდვების სააგენტოს 25 სექტემბერს აქვს მიღებული. აღსანიშნავია, რომ კომპანიას შავ სიაში შედის იმ შემთხვევაში, თუ გამარჯვებული პრეტენდენტი არ წარმოადგენს ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტიას, უარს აცხადებს ხელშეკრულების დადებაზე, ან და სხვაგვარად გამოხატავს უარს ხელშეკრულების დადებაზე. კიდევ ერთი მიზეზია, თუ კი ხელშეკრულების დადების უფლების მოპოვების მიზნით ჩაიდენს არაკეთილსინდისიარ ქმედებას. იმ შემთხვევაში, თუ მიმწოდებელმა ვერ შეასრულა ან არაჯეროვნად შეასრულა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები. აი ეს მე მიზეზები. შესყიდვების სააგენტოს დოკუმენტში არ არის დაზუსტებული, რის გამო შეიყვანეს კომპანია ყვარელ რემშენი შავ სიაში. თუმცა ტენდერების ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ისტორიაში ჩანს, რომ 2015 წელს კომპანია არ შეასრულა ვალდებულებები, რომელიც მას ჰქონდა სოფელ ჩანთლის ყურის საჯარო სკოლასთან დაკავშირებით. ხელშეკრულება გულისხმობდა ამ სოფლის სკოლის ცენტრალური გათბობის სისტემის მონტაჟს და მისი ღირებულება იყო 28721 ლარი. ისიც უნდა ითქვას, რომ კომპანიას არაერთ სახელმწიფო შესყიდვაში აქვს მონაწილეობა მიღებული და რეაბილიტაციის მიმართულებით შესრულებული აქვს სამუშაოები. ამ ტენდერების ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით კომპანიას 10-ზე მეტი ტენდერი აქვს მოგებული და შესაბამისად აქვს შესრულებული სამუშაო. შეგახსენებთ, რომ სწორედ კომპანია ყვარელ რემშენმა ჩაუტარა რეაბილიტაცია ვარკეთილის მეტროს, რომლის ჭერიც ჩამოიშალა და შემთხვევის ადგილზე 10-ზე მეტი ადამიანი დაშავდა და მადლობა ღმერთს, რომ ყველანი ჯანმრთელად არიან და უმეტესობა მათთაგანმა გაიარა რეაბილიტაცია და უკვე შესაბამისი პროცედურების შემდეგ სახლში იმყოფებიან.
მოკლედ ვარკეთილის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე ბარემ სრულად რომ შევკრათ სურათი, ჯამში ეს ყველაფერი დაждდა 357,852 ლარი. ეს ისე ინფორმაციისთვის და დანარჩენზე კითხვების თუნდაც ნაწილში მოძიებულ პასუხებს ანასთან BMG-ის კითხველი და ჩვენი მაყურებელი შეძლებს ასე ვთქვათ ეს ინფორმაციები უკვე ეტაპობრივად მიიღოს და იმედიანაც შემომიერთდება. რა თქმა უნდა, ამ თემას ჩვენ მივყვებით და ყველა ინფორმაციას, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით მოძიებული იქნება, მაყურებელსაც და კითხვასაც გაუზიარებს, შესაბამისად ვეძებთ პასუხებსაც კონკრეტულად მეტროსადგურების რეაბილიტაციისათვის წელს მაგალითად 10,872,000 ლარია განსაზღვრული, რაც 2016 და 2017 წლების ხარჯებს კიდევ უფრო მეტად აღემატება. ბიუჯეტში მოცემულია, რომ თანხა დაიხარჯება ვაგზლის მოედნის, თავისუფლების მოედნის, რუსთაველის, ჯანიშვილის, ისნის, წერეთლის, სამედიცინო უნივერსიტეტისა და ნაძალადევის მეტროსადგურებში დაგეგმილ სარეკონსტრუქციო სამუშაოებზე. ჯერჯერობით არც საპროექტო და არც სარეკონსტრუქციო სამუშაოებზე ტენდერი გამოცხადებული ამ შემთხვევებში არ არის. ამასთან ბიუჯეტში წერია ისიც, რომ არსებული თბილისის მეტროს ზოგიერთი სადგურების ვესტიბულები გადაუდებელ კაპიტალურ რემონტს ექვემდებარება. მოკლედ, ჯერ მხოლოდ კითხვების რაოდენობა იზრდება, არც ადრესატების ჩამონათვალი ჩამოვარდება პრინციპში ამ ყველაფრის რაოდენობაში, სამაგერად პასუხების და პასუხისმგებლობების განსაზღვრა ძალიან შორს არის. ის რაც კონკრეტულ ვადაში ვიცით რომ უნდა მოვიკითხოთ არის ის რომ თბილისის მიერ გაცემული ახალი დავალება უნდა შესრულდეს და 2 კვირის ვადა აქვთ ამისათვის მიცემული მოადგილეებს. მაგალითად თბილისის მერმა თავის მოადგილეებს ინფრასტრუქტურული პროექტების ხარისხის კონტროლის განახლებული მექანიზმის წარდგენა 2 კვირამდე ვადაში დაადგინა. მექანიზმზეა საუბარი და არა ანგარიშზე, რომელიც მაგალითად ამ ინფრასტრუქტურული სამუშაოების ხარისხს შეამოწმებდა ახლა უკვე. მთავრობის ხდომაზე კახკალაძემ გუშინ თქვა, რომ არსებული სისტემა სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს შესრულებული სამუშაოების ხარისხის კონტროლს. მოდია რომ ამ მიმართულებით ჩვენ გარკვეული ცვლილებები გვჭირდება. მე ვიცი რომ მოადგილეებს უკვე დაწყებული აქვთ მუშაობა, უბრალოდ მინდა გთხოვოთ რომ დავაჩქაროთ და 10 დღეში 2 კვირაში უკვე წარმოადგინოთ სურათი, რომელიც მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ მუნიციპალური ინფრასტრუქტურული პროექტების შესრულების ხარისხი ეფექტური იქნება და კონტროლიც ამავდროულად იქნება ეფექტური. ჩვენ გვჭირდება ისეთი მოდელი და სისტემა, რომელთაც შესრულებული სამუშაოების ხარისხის კონტროლი მოხდება უმაღლეს დონეზე კონკრეტული პასუხისმგებელი პირების განსაზღვრის გზით, ისე რომ შესრულებული სამუშაო მას შემდეგ, როდესაც მოხდება მისი მიღება და ექსპლუატაცია ჩვენ მივიღებთ, აღარ გაჩნდეს კითხვის ნიშნები და დაზღვეულები ვიყოთ. პრობლემა შესაძლოა დაშვებული იყო საპროექტო დონეზე თუ პროექტის შემდგომ სამშენებლო დონეზე, ამას უკვე გამოძიება დაარღვიოს. ექსპერტიზის დასკვნები არსებობს, ხოლო ეს ექსპერტიზის დასკვნაც როგორც შესრულებული სამუშაოს ექსპერტიზა, ასევე ტექნიკური უზრუნველყოფის ექსპერტიზა არის და შესაბამისად რა ეტაპზე იქნა დაშვებული, ამას უკვე გამოძიება დაარღვიოს. მერისგან დაპირებულ კაც რეაგირებას ველით და ამასობაში მკაცრად გადაწყვეტილი საკითხი რომ პარკირება საცობების პრობლემა კომპლექსურად უნდა მოგვარდეს, კიდევ ერთ პუნქტს იმატებს. კალათის თხოვნა თანამშრომლებს. ბოლო პერიოდში დაფიქსირდა ცალკეული შემთხვევები პარკირების სპეციალური საშვებით არასამსახურეობრივი საჭიროებისთვის სარგებლობასთან დაკავშირებით. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ პარკირების სპეციალური საშვები განკუთვნილია მხოლოდ და მხოლოდ ოპერატიული დანიშნულების ავტომანქანებისათვის და ასევე იმ ავტომობილებისათვის, რომლებიც სპეციალური რეჟიმით გადაადგილდებიან. ეს საშვები აქვს შესაბამის სამსახურებს და მინდა ვთხოვოთ ჩემს მოადგილეებს, ჩვენს თანამშრომლებს, რომ მოერიდონ ამ საშვების გამოყენებას ოჯახის წევრებზე გადაცემის თვალსაზრისით. ჩვენ არ გვჭირდება პრივილეგირებული ჩინოვნიკები, ჩვენ ვემსახურებით ხალხს, ვემსახურებით ქალაქს და არაფრით არ განსხვავდებით რიგითი მოქალაქეებისაგან. პრინციპში ვეთანხმები კიდეც ამ ბოლო ნაწილს, რომ სხვაობა ჩინოვნიკებსა და მოქალაქეებს შორის არ არის და მაინც ეს ის შემთხვევა, როცა არსებობს მაგრამ და მაგრამის შემდეგ პირიქით უფრო მეტი პასუხისმგებლობაა ვიდრე პრივილეგია. ეს პასუხისმგებლობა კი საქმისადმი პროფესიულ მიდგომას გულისხმობს ყველა კონტექსტში და ყველანაირი მიდგომისას, მათ შორის პარკირების საშვების გამოყენებისას. იცი კარგად, ანა და მოდი უთხრათ ჩვენს საქმიან მაყურებელსაც, რომელიც დილიდან მხიზლობს და საქმიან განწყობას იქნის. თბილისის მთავრობის ხდომის შემდეგ
კალაძემ ბიზნეს ასოციაციის შეხვედრაზე გადაინაცვლა, სადაც გუშინ პრემიერ-მინისტრი და ბიზნესი ერთმანეთთან თავს სხვადასხვა მიღწეული შედეგებით იწონებდნენ. ამასობაში კი კვირიკაშვილთან არსებულმა ინვესტორთა საბჭომ წერილი გაუგზავნა პრემიერ-მინისტრს. ციტირებ: ინვესტორთა საბჭოს წევრები თანხმდებიან, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისებაზე დაწესებულ აკრძალვას ნეგატიური გავლენა ექნება საქართველოში ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებაზე. თუ არ იქნება დაშვებული სპეციალური გამონაკლისები, თუ კი აღნიშნული გამონაკლისები იქნება გათვალისწინებული ორგანულ კანონში, ნეგატიური გავლენა შესაძლოა შემცირდეს. კანონის შექმნაში მონაწილეობა უნდა მიიღოს ყველა მხარემ. ინვესტორთა საბჭოს ჯგუფით სექტემბრიდან ელოდება აღნიშნულ განხილვებში მონაწილეობას. ამასთან რიგმა დონორებმა გამოთქვეს მზადყოფნა, რომ საქართველოს კანონის შემუშავებაში ტექნიკური დახმარებაც გაწიონ, რათა ქვეყანამ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა დანერგოს. სამწუხაროდ, ამ დრომდე არ მოგვეცა საშუალება ინვესტორთა საბჭო, რომ კონსულტაციებში ჩავერთოთ. პარლამენტის წევრების განცხადებები კი აჩვენებს, რომ კანონზე მუშაობა დაიწყო და დაიწყო კონსულტაციების გარეშე. დათქვამია ინვესტორთა საბჭოს მიერ პრემიერ-მინისტრისთვის გაგზავნილ წერილში. ინვესტორთა საბჭოს წევრები პრემიერ-მინისტრს მიმართავენ წერილით, ამასობაში კი ვერტიკალური პარკინგების ქართულ მწარმოებელს რეალიზაციის პრობლემა ექმნება. 10 წლიანი დაგვიანებით, მაგრამ თბილისში სასტუმრო ჰილტონის მშენებლობა დაიწყო. წარმატებები. გერმანიაში საქართველოს ორი მოქალაქე 574 ევროს ოდენობის კბილის ჯაგრისის ქურდობისთვის დააკავეს. ამის შესახებ გერმანული მედია იუწყება, მოკლედ არსებული ინფორმაციით 22 და 25 წლის მამაკაცები ქალაქ ებერბახის სუპერმარკეტში ქურდობისთვის დააკავეს და მათ სუპერმარკეტიდან 574 ევროს ოდენობის კბილის ჯაგრისები გაიტანეს. გაუმძიებლების მტკიცებით აღნიშნული პირების შემოსავლების წყარო სისტემატური ქურდობა იყო. ის არ წერია ძირითადად ჰიგიენის საშუალებებს დაძლებდნენ თუ რას, მაგრამ დაკავებისას საქართველოს მოქალაქეებს ნაქურდალი ნივთები აღმოუჩინეს. გერმანელი სამართალდამცავები გამოძიებას განაგრძობენ, რათა დაკავებულების კავშირი სხვა სამართალდამღებებთან, ალბათ შამპუნის ან საპონის კვეთაში იპოვონ. დაწმუნებული ვარ ანალაპიაშვილს გაცილებით საქმიანი ამბავი ექნება, ვიდრე მე და გერმანული ამბავი. თუმცა კიდევ ერთი ამბავი მაქვს პოლონური, მაგაზე 9 საათზე. ანა გისმენთ. კიდევ ერთხელ მესამბით ჩვენს მეყურებელს სულ რამდენიმე წამში ვიღებთ ბიზნეს სიახლეებით ეთერში. კავკასიის Energy and Infrastructure Pirveliში აქციონერებისგან 3,578,791 წელ აქცია შეისყიდეს, რაც განთავსებული აქციების 25%-ია. კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი აქციონერები წარადგენენ მოთხოვნას აქციათა გამოსყიდვის თაობაზე და ეს მეტი იქნება, ვიდრე გაცხადებულია, საზოგადოება ვალდებული იქნება გამოისყიდოს მხოლოდ 3,579,791 ცალით ჩვეულებრივი აქცია. პროპორციულად ყველა მსურველი აქციონერისაგან, რომელმაც დროულად წარადგინა მოთხოვნა, კანონის მიხედვით კომპანიას ერთჯერადად 25%-ზე მეტის გამოსყიდვის უფლება არ აქვს. ერთი აქციის ფაზი კი 1 ლარი და 18 თეთრია. ვერტიკალური პარკინგების ქართულ მწარმოებელს რეალიზაციის პრობლემა აქვს, როგორც BMG-სთან კომპანია რევერსის ხელმძღვანელმა განაცხადა, ჯერჯერობით არც ერთი ვერტიკალური პარკინგის შეკვეთა არ ჰქონია, მიუხედავად იმისა, რომ დაინტერესება არსებობს. დაპირების მიუხედავად კომპანიას დაკვეთა არ მიუღია არც საპარტნიორო ფონდისგან, რომელმაც თავის დროზე პროექტი 90,000 ლარი დააფინანსა. მალხაზ წისკარიშვილი აღნიშნავს, რომ ქალაქში საპარკინგო პრობლემის მოსაგვარებლად ვერტიკალური პარკინგი კარგი გამოსავალია, რამდენადაც ობიექტი სულ 22
24 კვადრატული მეტრის ფარც იკავებს და 8 მანქანის ადგილი აქვს. ათწლიანი დაგვიანებით დედაქალაქში სასტუმრო ჰილტონის მშენებლობა დაიწყო. თბილისში კოსტავაზე 51 ნომერში ახალი 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა 2019 წელს დასრულდება და ექსპლუატაციაში უკვე 2020 წელს შევა. საინვესტიციო კომპანია გრანატ ინვესტმენტი პროექტში 45 მილიონამდე ევროს ინვესტიციას განახორციელებს. ჰილტონ თბილისის მთავარი კონტრაქტორი კი დეველოპერული კომპანია BBC, სამშენებლო პროცესს კი მენეჯმენტს ბრიტანული კომპანია BHP გაუწევს, რაც მთავრობის ხელმძღვანელის თქმით უმაღლესი სტანდარტების დაცვის გარანტი უნდა იყოს. ამ ეტაპზე პროექტის თანახმად 150 ახალი სამუშაო ადგილია შექმნილი, საერთო ჯამში კი 500-მდე ადამიანი დასაქმდება. წელს საქართველოს აზერბაიჯანიდან ბუნებრივი აირის იმპორტის 2,679 მილიარდი კუბურმეტრამდე გაზის გადაცემა დაგეგმილი. ამის შესახებ აზერბაიჯანულ მედიასთან სოკარ ენერჯი ჯორჯიას გენერალურმა დირექტორმა მაჰინ მამედოვმა განაცხადა. მისი განმარტებით 2017-ში აზერბაიჯანმა საქართველოს 2,2 მილიარდი კუბური მეტრი ბუნებრივი აირი მიაწოდა. მანამდე კი აღნიშნა, რომ აზერბაიჯანის გაზი საქართველოს 2 გასადენის საშუალებით მიეწოდება: სამხრეთ კავკასიური მილსადენით და აზერბაიჯანის მთავარი მაგისტრალური გასადენით. 2018 წლისათვის საქართველოს ბუნებრივი აირის ბალანსში აღარ არსებობს რუსული გაზი, ამიტომ მოცულობები აზერბაიჯანული იმპორტით უნდა ჩანაცვლდეს, აღნიშნავს სოკარ ენერჯი ჯორჯიას გენერალური დირექტორი. ვისოთა ჯგუფის პრეზიდენტის განცხადებით არსებულ გამოწვევებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ლარის კურსია. მისი თქმით, ამის შესახებ პრემიერთან შეხვედრისას ისაუბრეს, დააფიქსირეს პოზიცია და ხელისუფლებას აღნიშნეს, რომ არანაკლებ ესმის სწორედ ამ პრობლემის მნიშვნელობა. Შემიძლია გითხრათ, ლარის კურსთან მიმართებაში ეს თითოეული ჩვენთანგანის პრობლემაა, გასაგებია და ბუნებრივი ხელისუფლებას არანაკლებ ესმის ჩვენზე ეს პრობლემა, ამაზე ქონდა საუბარი. პრობლემატურია თუ არა ლარის კურსი, ამას დღევანდელი მიმოხილვიდან უკვე გიორგი გვეტყვის. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურდა და 2 ლარი და 59 თეთრი შეადგინა. გამყარდა ევრო, გაუჭირდებოდა 3 ლარი და 10 თეთრი ღირს, თურქული ლირა 66 თეთრზე ამყარად, ფუნტის ყიდვა თუ დაგჭირდებათ 3 ლარი და 52 თეთრი მოიმარაგეთ. დოლარი ლარის წყვილის პოზიციებზე გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც ბრძანა, რომ მიუხედავად ეროვნული ვალუტის ბოლოდროინდელი გამყარების ტენდენციისა წამოვიდა ეგზოგენური ფაქტორები, რომელიც ამ სავალუტო მოქმედებს, ბოლომდე აღმოფხვრილი არ არის. 2017 წლის დეკემბერში წლიურმა ინფლაცია 6.7% შეადგინა, რომელშიც ერთჯერადი ეგზოგენური, ანუ მონეტარული პოლიტიკისაგან დამოუკიდებელი ფაქტორების გავლენა ინფლაციის მაჩვენებელზე დაახლოებით 2.9% პუნქტი იყო. არსებული პროგნოზით წლიური ინფლაციის მაჩვენებელი 2018 წლის პირველი თვეების განმავლობაში შემცირდება და წლის განმავლობაში საშუალოდ მიზნობრივ დონესთან ახლოს იქნება. მონეტარული პოლიტიკის შემდგომი გადაწყვეტილებები დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად სწრაფად განეიტრალდება ფასებზე ზრდის მიმართულებით მოქმედი ფაქტორები. 2018 წელსაც გვაქვს ინფლაციაზე მოქმედი ეგზოგენური ფაქტორები. კერძოდ 2018 წლის განმავლობაში ინფლაციის მაჩვენებელზე აისახება იანვრიდან ადმინისტრირებული ფასების, ელექტროენერგიასა და წყალზე ტარიფებს გულისხმობს ზრდა, რომლის გავლენა დაახლოებით 0.3% პუნქტია. სამაგიეროდ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ბრძანებს, რომ ქართული ბაზრისთვის მნიშვნელოვნად მსხვილი გარიგება, რომელიც სილქნეთის მიერ ჯეოსელის შესყიდვას გულისხმობს, ლარის კურსზე გავლენას არ იქონიებს, რადგან მიუხედავად იმისა, რომ გარიგება დოლარშია, თანხობრივად გამოსახული ვალუტის კონვერტაცია მისი თქმით სავარაუდოდ არ უნდა მოხდეს. ეს კომენტარები კობა გვენეტაძისგან მონეტარული პოლიტიკის გუშინდელ სხდომაზე გაკეთდა, რომელიც რუსთავში შედგა. და საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი
თელარაგელანტიას დააკვდა რა. 7.25% შეინარჩუნა, როგორც მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა განაცხადა, არსებული პროგნოზით წლიური ინფლაციის მაჩვენებელი 2018 წლის პირველი თვეების განმავლობაში შემცირდება და წლის განმავლობაში საშუალო მიზნობრივ დონესთან ახლოს იქნება. მისივე თქმით, ინფლაციაზე გავლენას კომუნალური გადასახადების ტარიფების ცვლილება იქონიებს. გიორგი, ინფლაციას ნავთობის ფასების ცვლილებაც უნდა მივაბართ. მოდი ჯერ საერთაშორისო ბაზრით დავიწყოთ. თან წლის დასაწყისიდან ნავთობის ფასი ლონდონის Continental Exchange Futures Europe-ის სანავთობო ბირჟაზე $70 ნიშნულს გადასცა, რაც ბოლო წლების მაქსიმალური მაჩვენებელია, თუმცა ბოლო 2 დღე არის, რაც ნავთობის ფასმა კვლავ შემცირება დაიწყო და დღეს მისი ღირებულება დაახლოებით $69 უტოლდება ბარელზე. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით, ნავთობის ფასის ბოლო დღეებში დაფიქსირებული კვლევების ძირითადი მიზეზი კი აპის, ანუ ამერიკის ნავთობის ინსტიტუტის პროგნოზი გახდა ნავთობის მარაგების ზრდასთან დაკავშირებით და შტატების დოლარის გამყარება გლობალურ სავალუტო ბაზარზე ყველა ვალუტასთან მიმართებაში. ბოლო თვეებში ასევე ფიქსირდებოდა ნავთობის სტაბილურად მაღალი ფასები, რაც ძირითადად განპირობებული იყო OPEC+-ის წევრთა მიერ ნავთობის მოპოვების შემცირების შეთანხმების გაგრძელებით და მისი პირობების მკაცრად შესრულებით. როგორც ცნობილია, 2016 წლის ბოლოს OPEC-ის წევრებმა და რამდენიმე არაწევრმა ქვეყანამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამის შესახებ საქმიანი დილაშიც არაერთხელ გვისაუბრია, რომ ნავთობის ყოველდღიური მოპოვების კვოტების 1,8 მილიონი ბარელის შემცირებასთან დაკავშირებით შეთანხმებულიყვნენ. ეს შეთანხმება დაიდო 2017 წლის პირველი 6 თვის ვადით, რომელიც შემდგომ უკვე გახანგრძლივდა. 30 ნოემბერს გამართულ შეხვედრაზე ასევე მოხდა ნავთობის მოპოვების შემცირების შეთანხმების კიდევ ერთხელ 9 თვით გაგრძელება და ეს 2018 წლის ბოლომდეა შესაბამისად შეთანხმებული. აი, რაც შეეხება საერთაშორისო ფასებს ნავთობპროდუქტებზე, მადლობა ანას. S&P Global პლაცის მიხედვით, რომელიც მიხედვითაც იდეაში ხორციელდება საქართველოში საწვავის იმპორტი, ბოლო 2 დღის განმავლობაში ნავთობის ფასის კლების კვალდაკვალ მცირდება, თუმცა მთლიანობაში იანვრის თვეში ბენზინის საერთაშორისო ფასი გაზრდილია დაახლოებით 32% ტონაზე და დღეისთვის შეადგენს $654.25 წადია ტონაზე. ხოლო დიზელის საერთაშორისო ფასი გაზრდილია დაახლოებით 21% და დღეისთვის $607.25 შეადგენს ტონაზე. რაც შეეხება საქართველოს საწვავის საცალო ქსელს, იანვარში მოხდა საწვავის ფასის კლება ბრენდირებულ ავტოგასამართ სადგურებზე საშუალოდ 2-დან 5 თეთრამდე ლიტრ საწვავზე. აი, როგორია დღეისთვის საწვავის საშუალო საცალო ფასები საქართველოს საცალო ქსელში ბრენდირებულ გასამართ სადგურებზე შეგიძლიათ გრაფიკაზე ნახოთ და დეტალურ ინფორმაციას კი უკვე BMG-ზე იხილავთ. ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი ჰაერის მასებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც და დასავლეთ საქართველოში დღის პირველ ნახევარში უმეტეს რაიონში იწვევს მთაში კი მოთოვს. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან იქნება ნალექი, მთაში კი თოვლის სახით. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი ზოგიერთ შემთხვევაში. სოხუმში იწვიმებზე 7 გრადუსი იქნება, ბათუმშიც იწვიმებს ოღონდ 10 გრადუსია მოსალოდნელი, ქობულეთში წვიმასთან ერთად 8 გრადუსი ელოდებიან და ფოთში 7 გრადუსი და რა თქმა უნდა აქაც წვიმს. ქუთაისში წვიმა მოსალოდნელი და 6 გრადუსი, ზუგდიდში 7 და ოზურგეთში 8 გრადუსი, ამ ორივე შემთხვევაში წვიმას ველოდებით. ონში მოთოვს და 2 გრადუსი იქნება, გორშიც მოთოვს და 4 გრადუსი იქნება, ცხინვალში მცირე თოვლია ნავარაუდები და 4 გრადუსი, მარნეულში კი 7 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე. რუსთავშიც ანალოგიური ამინდი იქნება დღის განმავლობაში, ახალციხეში კი მოთოვს და გაყინავს 0 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომშიც მოთოვს და 1 გრადუსი იქნება, ბაკურიანში უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე, თუმცა განსაკუთრებით ცივა და -3 გრადუსი დაფიქსირდება. ფოთაშორის ზუსტად ისეთივე ტემპერატურული მაჩვენებელი იქნება ახალციხეში, როგორც ამ შემთხვევაში. სტეფანწმინდაშიც -3 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც მცირე თოვლი. თელავს რაც შეეხება, აქ 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე. დედაქალაქის მაცხოვრებლებისათვის შემიძლია მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ
საერთოდ უკვე მოყინულია გზები, ფრთხილად უნდა იყო და განსაკუთრებით ადრეანს უნდა მოემზადოთ იმისათვის, რომ ნელა გადაადგილდეთ და შესაბამისად დანიშნულების ადგილამდე უსაფრთხოდ მიხვიდეთ. დღის განმავლობაში კი უმეტესად უნალექვა ამიდგოლდება, ღრუბლიანობა მოიმატებს, დრო გამოშვებით ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი იქროლებს და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება. მადლობა ანას. მადლობა ტრადიციული წარდგენისთვის და პარტნიორობისთვის. გავიდეთ რეკლამაზე. სულ რამდენიმე წუთში ჩვენ უკვე ვიწყებთ სტუმრების მასპინძლობას საქმიანი დილის სტუდიაში. თქვენ კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებულ დღეს და ცხადია დარჩით პირველად, სადაც რეკლამაც კი შთამბეჭდავად საინტერესოა. დღეს წიგნის საჯაროდ კითხვის დღეა. საქართველოს მსოფლიო სამ ტრადიციას მესამედ უერთდება და ამის ინიციატორი საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია. მათი მიზანია ჩვენი ქვეყანაც აქტიურად შეუერთდეს საერთაშორისო ინიციატივებს და გახდეს მსოფლიო სამ მასშტაბური ღონისძიების ნაწილი. პირველი თებერვლის გეგმებზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად და მასპინძლობთ თინათინ ბერიაშვილს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის დირექტორს. მოგესალმებით. მადლობა დილიდან სტუმრობისათვის. საინტერესო დღე გველოდება წინ და როგორი იქნება პირველი თებერვალი მესამედ უკვე საქართველოში. მოგახსენებთ, ძალიან გვეხარია, რომ 3 წლის წინ, როდესაც პირველად ეს ინიციატივა შემოვიტანეთ, ძალიან ველოდებოდით და ძალიან დამოკიდებული ვიყავით საზოგადოების გამოხმაურებაზე და იმაზე, თუ რამდენად აყვებოდნენ ამ ინიციატივაში, იმიტომ რომ თავისი ფორმატით ეს არის ძალიან თავისუფალი ღონისძიება, ძალიან დამოკიდებული ხალხის ჩართულობაზე. ეს არის მთავარი პრინციპი და გვეხარია, რომ წლიდან წლამდე ამ დღის ცნობადობა იზრდება, ხალხის ჩართულობაც იზრდება და ჩვენი განსაკუთრებული ფოკუს ჯგუფი არის ახალგაზრდები და მოსწავლეები, რომლებთანაც ვფიქრობთ, რომ აი ავტორების უშუალო ინტეგრაცია და ინტერაქცია უფრო სწორედ და პირადი კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოუნდეთ უფრო მეტად კითხვა, ერთმანეთთან უფრო მეტად იყოს ეს თემა სალაპარაკო და გახდეს აქტუალური მათი ცხოვრების ნაწილი. რამდენად არის მათგან რეაგირება ისეთი, როგორცაც თქვენ ელოდებით და სულ იმაზე უკეთესია ხოლმე, ვიდრე რასაც ჩვენ ველოდებით. ანუ რეალურად ამ დღეს აქვს ერთი მთავარი პრინციპი, რომ არის ძალიან თავისუფალი ფორმატი. როდესაც ძირითადმა ორგანიზატორმა ლიტურალმა დაამკვიდრა ეს ტრადიცია და თავად საერთაშორისო მასშტაბითაც არ არის ძალიან ძველი ტრადიცია ეს 8 წელია თუ არ ვშთები, რაც ორგანიზდება და ჩვენ უკვე მესამედ უერთდებით. აქ მთავარი პრინციპი ის არის, რომ ნებისმიერ ადამიანს ამ დღეს, აი როგორც არის დედამიწის დღე მაგალითად და ყველა ადამიანი რაღაც 1 საათით რთავს თუნდაც რაღაც ელექტროენერგიას და ასე შემდეგ, რომ თავისი ფორმით წვლილი შეიტანოს. დაახლოებით იგივე ფორმატის დღე არის, როდესაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია უბრალოდ ხმამაღლა წაიკითხოს რაღაცა და შეუერთდეს ამ დღეს ასეთი ფორმით. ძალიან გვიხარია, რომ ესეთი ფორმატი განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, წვალების გარეშე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩავთოთ რეგიონები მაგალითად, რომლებიც ბევრ ღონისძიებაში ხოლმე არ არიან ისე აქტიურად ჩართულები იქიდან გამომდინარე, რომ ბევრ სირთულეებთან არის დაკავშირებული, თუნდაც მათთან ფესტივალის ჩატანა, რომლის ორგანიზატორებიც ვართ ჩვენ. ეს ფორმა კი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით, პირველ რიგში როგორც წესი რეგიონებს ვაგებინებთ ხოლმე, რეგიონის სკოლებს, უნივერსიტეტებს და სხვადასხვა ორგანიზაციებს და ამ ეტაპზე 10 რეგიონი არის უკვე რომელიც აქტიურობს რეალურად. ზოგან შეიძლება აქტორი ჩავიდეს. აქტიურობა მაინტერესებს დედაქალაქშიც როგორ ხდება ღონისძიების ორგანიზება, იმიტომ რომ გასაგებია შეიძლება ყველა თავის წვლილი შეიტანოს, მაგრამ თავის მხრივ ღონისძიებები როგორ ორგანიზდება, მოგახსენებთ ეს არის ნებისმიერ ტიპის აუდიტორია იკრიბება, აი სტანდარტული ფორმატი გვაქვს მაგალითად სკოლაში, სადაც აქტიური სკოლები, რომლებიც გამოთქვამენ ამ ღონისძიებაში მონაწილეობის სურვილს, აორგანიზებენ აუდიტორიას, შეიძლება იყოს ერთი კონკრეტული სადამრიგებლო კლასი, შეიძლება იყოს დაახლოებით ერთი და იგივე ასაკობრივი ჯგუფის რამდენიმე კლასის ბავშვები, რომლებთანაც ან კითხულობს შეიძლება თავადდამრიგებელი, რაღაცა საინტერესო თავისივე შერჩეულ ნაწარმოებს ამ პროცესში ჩვენ აბსოლუტურად არ ვერევით. ეს დისკრეციული ამბავია, რომ შეარჩიონ შესაბამისად, ანუ რა თქმა უნდა მიაქციონ ასაკობრივ ჯგუფს ყურადღება და ჩვენი წვლილი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჩვენ ვაორგანიზებთ
ცოცხალი ავტორის ვიზიტს ასეთ სკოლებში. რაც არის ძალიან ესე ვთქვათ საინტერესო ნაწილი ამ ღონისძიების, ძალიან ენთუზიაზმით არიან განწყობილი თავად ავტორებიც, ყოველთვის ინდომებენ და მიდიან ამ სკოლებში და ხვდებიან და შემდეგ უკვე აი როდესაც ჩვენ ვიღებთ უკან ფოტომასალას ამ შეხვედრების შესახებ, ასევე ყველა მსურველთან ვაგზავნით ერთი და იგივე ფორმატით ბანერს იმისთვის რომ რაღაცნაირად იდენტიფიცირება მოხდეს ამ ლოკაციების, სადაც რეალურად გაიმართა ეს ღონისძიება და ბავშვები მით უმეტეს ძალიან ესე ვთქვათ აღფრთოვანებულები არიან ხოლმე როგორც წესი ამ ყველაფერში რამდენად არიან აქტიურები უკვე ის ადამიანები რომლებმაც იმედი მაქვს და გარკვეულწილად პრინციპში ამას ვეთანხმებდით რომ წიგნის კითხვის შედეგად მიაღწეს იმ წარმატებას რომელიც მათ ცხოვრებაში რაღაც ეტაპზე რაღაცა ფორმით არის დამდგარი ისინი ახალგაზრდების მიღმა რამდენად არიან ნაკლებად ალბათ ეს იმის ბრალიც არის რომ ჩვენი ფოკუს ჯგუფი იყო პირველ რიგში ეს რომელიც შევარჩიეთ გულწრფელად რო ვთქვა ეს სკოლები, უნივერსიტეტები და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ორგანიზაციებსაც ვუგზავნით ხოლმე ამ ინიციატივის შესახებ ინფორმაციას და გვაქვს ხოლმე გამოხმაურებები გარკვეულწილად ვერ ვიტყვი რომ საერთოდ არანაირი ეს არ არის რა ქვია სახელმწიფო ორგანიზაციებიც არიან მათ შორის რომლებიც ერთვებიან გარკვეული ფორმით ამაში და იგივე კერძო ბიზნეს ორგანიზაციებიც თუმცა აი როგორც გეუბნებით უშუალოდ ჩვენი ჩართულობით უფრო მეტად ეს ხდება სკოლებში ამ ეტაპზე ჩვენი მხარდამჭერი არის თბილისის მერია მინდა მათ მადლობა გადავუხადო პირველივე წელს ხარში დაგვიდგნენ იმისთვის რომ ჩვენ ეს ინიციატივა დაგვემკვიდრებინა და შემდეგში უკვე გაგვევითარებინა და ძალიან კარგი ტემპი გვაქვს ამისთვის აღებული და ვფიქრობ რომ მომავალში კიდევ და კიდევ უფრო საკმაოდ მასშტაბური გამოდის 10 რეგიონი პლუს დედაქალაქში რამდენიმე ლოკაცია დედაქალაქში 31 სკოლა სადაც რეალურად მიდის ავტორი გარდა ამისა არის კიდევ სკოლები რომლებიც ცოტა უფრო დაგვიანებით შემოუერთდნენ და აქედან გამომდინარე მათთან ასეთი ფორმით დაგეგმვა ვერ მოხერხდა, მაგრამ არიან რომლებიც თავისით აორგანიზებენ. დაახლოებით 7 უნივერსიტეტი არის დამატებით ჩართული. ასევე ღონისძიებები იმართება უკვე ცოტა სხვა აუდიტორიისთვის ბიბლიოთეკებში, მედიათეკების ტერიტორიაზე. სულ 50-ზე მეტი ლოკაცია. აი ესე ოფიციალურად სადაც აი ავტორი მიდის, სადაც 50 ავტორი მიდის ესე იგი. დაახლოებით 50-მდე ავტორებზე გითხარით ცოტა მეტი. ავტორებზე რო გითხარით, ეს არიან ძალიან განსხვავებული ტიპის ავტორები, სამწუხაროდ ჩემთვის რთული იქნება რომ ჩამოვთვალო ყველა და მით უმეტეს გითხრათ ვინსად მიდის. თუმცა ნახევარზე მეტი კი ვიცი ზეპირად, მაგრამ უბრალოდ აქ რისკია იმის რომ ვინმე არ გამომჩეს და შემდეგ ვინმეს არ ვაწყენინო აქედან გამომდინარე. ამიტომ შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე აი უშუალოდ აი სკოლებში და ასე მიმავალი ავტორები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს Facebook გვერდზე საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებლად. კი, შეგიძლიათ რომ შეუერთდეთ, იმიტომ რომ არის ისეთი ღონისძიებები, რომ იგივე ბიბლიოთეკებში და მედიათეკებში, რომლებიც რეალურად საჯაროდ და სწორედ ესეთი დაინტერესებული აუდიტორიისთვის არის დღის მანძილზეც და ასევე უნდა მოგახსენოთ, რომ ძალიან საინტერესო გვაქვს ხოლმე როგორც წესი დახურვის ღონისძიება, რომელიც ასევე როგორც წესი არის საკმაოდ ხალხმრავალი. ტრადიციულად 3 ავტორია, რომელიც უკვე დახურვის ღონისძიებაზე 7-ის ნახევარზე მწერალთა სახლში საჯაროდ კითხავს და აი ამ 3 ავტორს დაგისახელებდით უბრალოდ ესე რომ ეს არის გელა ჩარკვიანი, ალეკო შუხლაძე და გიორგი კეკელიძე, რომელიც დარწმუნებული ვარ კარგად იცის ჩვენმა მაყურებელმა და ვისაც სურვილი ექნება ვიწევთ მწერალთა სახლში რომ ამ 3 ავტორის საჯაროდ კითხვას დაესწროს. ასევე ძალიან საინტერესო ტრადიცია დავამკვიდრეთ პირველივე წელიწადს ჩვენ, როდესაც ამ დახურვის ღონისძიებაზე ამ დღესთან დაკავშირებით ყოველწლიურად ვაჯილდოვებთ წლის წიგნის კომაქს. ესეც არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ტრადიცია. სწორედ იმიტომ, რომ წავახალისოთ ადამიანები, რომლებიც არ არიან უშუალო მონაწილეები აი ამ სექტორის, ან ყოველ შემთხვევაში ეს არ არის მათი ძირითადი საქმიანობის სფერო. გამოყვოთ ეს ადამიანები და რაღაცნაირად მადლობა ვუთხრათ მათ. ანუ აქ გულისხმობ ადამიანებს, რომელთა ძირითადი საქმიანობაც არ არის წიგნთან დაკავშირებული, მაგრამ ისინი ძალიან აქტიურობენ და პრობონო თუ რაღაც ენთუზიაზმის საწყისებზე აკეთებენ რაღაცა ნებისმიერი ტიპის აქტივობას იმისთვის, რომ წიგნის კითხვის პოპულარიზაციას შეუწყონ ხელი. მაგალითად, ლევან ბერძენიშვილი იყო ერთ-ერთი ასეთი ცოტა რომ მივახვედრო აუდიტორიასაც რას გულისხმობ. რა ტიპი ვინარიან კომაგები? ხო, როგორი ადამიანი უნდა იყოს კომაგი, თუმცა ეხლა ლევანდელს ბუნებრივია ვერ დაგისახელებთ, მაგრამ საღამოს უკვე ეს ამბავი გასაჯაროა.
ყოველ წელს თითო კომაკი, ხო? კი, ვინ არჩევს ამ კომაკს? ხო, ეს საკმაოდ რთული პროცედურაა, მინდა გითხრათ. ასოციაციას, ანუ გამომცემლთა ასოციაციას თავის სტრუქტურით მართავს მმართველი საბჭო თავისთავად, ანუ ეს არის ბორდი ეგრეთ წოდებული, რომელიც შედგება გამომცემლებისაგან, ძირითადად ამ ორგანოში ხდებიან ისეთი გამომცემლები, რომლებსაც ძალიან მრავალწლიანი გამოცდილება აქვთ ამ სფეროში მუშაობის. შემდეგ უკვე კანდიდატურებს ვიღებთ გარე კონსულტაციების საფუძველზეც ბუნებრივია და მიღებულ კანდიდატურებს ვარჩევთ როგორც ზოგადად დამსახურების მიხედვით, ასევე წლის აქტიურობის მიხედვითაც, თუმცა არ არის მანდ-მაინც ასე დადგენილი. მთავარი კრიტერიუმი არის ის, რაც გითხარით, რომ რეალურად იყოს სხვა სფეროს წარმომადგენელი ძირითადად მაინც და ბევრ რამეს აკეთებდეს იმისთვის, რომ წიგნის და წიგნის კითხვას ხელი შეუწყოს და შემდეგ უკვე კენჭისყრის საფუძველზე როგორც წესი ირჩევა ხოლმე ასეთი კანდიდატურა. ამბობთ საინტერესო ამბავი და საინტერესო პროცესია. კომაკსაც დაველოდები. აუცილებლად როგორ დავინტრიგდი. მადლობა თქვენ ამ საინტერესო ამბისთვის და მით უმეტეს უკვე მესამედ ასეთი დღის ორგანიზებისათვის. თინათინ ბერიაშვილს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის დირექტორს მასპინძლობდით საქმიან დილაში. წიგნი შეიძლება არ დაიწეროს, მაგრამ სახსა დაფიქრება შეიძლება. სახლი ერთევროდ ასეთია იტალიის ერთ-ერთი სოფლის შეთავაზება, რომლის მთავარი უპირატესობა მთები და ადგილობრივი ტრადიციებია. რატომ იზიდავს მოსახლეობას ამ გზით ხელისუფლება და რამდენად ინტერესდებიან ტურისტების შეთავაზებით? დეტალები მარიამ ადამიანის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. A Sicilian village officially recognized as one of the most beautiful in Italy. თუკი გიოცნებიათ იტალიის პატარა სოფელში კერძო სახლის მეპატრონე გამხდარიყავით ნატრის ახდენის შესაძლებლობას კუნძულ სარდინიაზე მდებარე ოლოლაი ერთევროდ გთავაზობთ. თუმცა პირობა ასეთია, მფლობელმა 3 წელიწადში სახლი უნდა გაარემონტოს. ექსპერტების გათვლით კი მეპატრონის რემონტი დაახლოებით 20,000 ევრო დაუჯდება. ხოლო ეს გადაწყვეტილება უშუალოდ სოფლის მერმა ეფისიო არბაუმ მიიღო, რადგან ბოლო რამდენიმე საუკუნის განმავლობაში პატარა სოფლის მაცხოვრებელთა რაოდენობა 2250-დან 1300 ადამიანამდე შემცირდა. შესაბამისად, ადამიანთა მოზიდვა ამ გზით გადაწყვიტა. მე ვერ დავუშვებ, რომ ულამაზესი სოფელი მოკვდეს და უფუნქციოდ დარჩეს. ოლოლაი დიდი წარსულისა და ტრადიციების მატარებელი მხარეა და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მოსახლეობა მოვიზიდო და გავაცოცხლო აქაურობა. მერის ვარაუდით ახალი მოსახლეობის დამატებითა და სახლების გარემონტებით სოფელში სამუშაო ადგილები შეიქმნება, რაც გააცოცხლებს ადგილობრივ ეკონომიკას. ამ დროისათვის უკვე გამოჩნდნენ სახლის ყიდვის მსურველები, თუმცა წინადადებით ინტერესდებიან ძირითადად მთების მოყვარული ადამიანები, რომლებსაც უყვართ სისხლარე და ადგილობრივი ტრადიციები. ერთევროდ სახლის შეძენით დაინტერესდა მოსახლეობა როგორც იტალიის სხვადასხვა რეგიონებიდან, ასევე საზღვარგარეთიდანაც. ხელისუფლება კი ყველა მყიდველსა თუ უბრალო ტურისტს სიხარულით ეგებება. ჯერჯერობით უცნობია ერთევროიანი შეთავაზება რა შედეგს მოიტანს და როგორია სოფლის განვითარების სტრატეგია, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მსგავსი აქციები უკვე გაიმართა იტალიის სხვა 3 ქალაქშიც. იქ არა მარტო ბინები იყიდებოდა ერთევროდ, არამედ არქიტექტურული ძეგლებიც კი. კერძო სექტორის შენიშვნები და პოზიციები პრემიერთან შეხვედრის შემდეგ. დირსის ინვესტორი საქართველოში ახალი მიმართულების განვითარებას აპირებს. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ ფარმაცევტული საქმიანობის დარღვევის მაკონტროლებელი 883 ღონისძიება გააკრა. პოლონეთის პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ კვირაობით მაღაზიების მუშაობა აკრძალა. ამის შესახებ სააგენტო PAP იუწყება, მისი ინფორმაციით მიღებული კანონი მიმართულია იმისკენ, რომ ვაჭრობის სფეროში დასაქმებულებმა კვირა ოჯახებთან ერთად გაატარონ. კანონის თანახმად გამონაკლისები შეიძლება დაიშვას ინტერნეტ მაღაზიების, აფთიაქების, ბენზინგასამართ სადგურებზე გახსნილი მაღაზიების და პურის საზღვრებებისთვის, სადაც პროდუქციის რეალიზაცია გრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს. გარდა ამისა, შობის დღესასწაულის წინა დღეს და ვნების კვირეულის შაბათს ვაჭრობა მხოლოდ 14 საათამდე იქნება ნებადართული. კანონის აღსრულება ეტაპობრივად დაიწყება.
კერძოდ მიმდინარე წელს აკრძალვა თვის მხოლოდ 2 კვირაზე, შემდეგ წელს 3 კვირაზე. აი 2020 წლისთვის კი კვირაობით ვაჭრობა საერთოდ აკრძალული იქნება. სოკარი კონკურენციის სააგენტოს მიერ ნავთობპროდუქტებისათვის ბაზრის ხელახალი მოკვლევის დაწყებასთან დაკავშირებით პირველ კომენტარს BMG-სთან აკეთებს და როგორც ცნობილია, სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით საქმე ხელახალი მოკვლევისათვის კონკურენციის სააგენტოს უკან დაუბრუნდა. სოკარ ჯორჯია პეტროლიუმის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება არ ნიშნავს რომელიმე მხარის გამართლებას, თუმცა ლევან გიორგაძე ამასაც აღნიშნავს, რომ კონკურენციის სააგენტოს დადგმაში ძალიან ბევრი უზუსტობა იყო. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება იყო ზუსტად ის, რომ საკითხი დაბრუნებულიყო კონკურენციის სააგენტოში ხელახალი განხილვისთვის. ანუ არაფერი თავიდან არ დაწყებულა, მეგობრებო. გადაწყვეტილება სასამართლოში არ იყო არც კომპანიის გამამართლებელი, არც კონკურენციის სააგენტოს გამამართლებელი, იყო რომ უკან დაბრუნდეს და თავიდან განიხილოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უზუსტობა იყო დასკვნაში. დირსის ინვესტორი საქართველოში ახალი მიმართულების განვითარებას აპირებს. აზერბაიჯანული კომპანია ის ჯორჯიას დირექტორი შაჰრუნ მოვსუმოვი BMG-სთან ამბობს, რომ ინვესტირებას აგროსექტორში გეგმავს. ბიზნესმენი ქართული ბიზნეს გარემოთ კმაყოფილია და აცხადებს, რომ ქვეყანა სულ უფრო და უფრო ღია და გამჭვირვალე ხდება. საქართველოს მიდის გამჭვირვალობისა და ღიაობის პრინციპით. ბიზნეს გარემო წლიდან წლამდე უმჯობესდება. უკვე 6 წელია საქართველოში ვიმყოფებით. განხორციელებული გვაქვს საკმაოდ დიდი $200 მილიონი ინვესტიცია დირსის პროექტში და ვგეგმავთ სხვა სფეროებში შესვლასაც, როგორიცაა აგროსექტორი. უნდა ვთქვა, რომ თითოეული თეთრი, რომელიც საქართველოში მივიღეთ, ინვესტირდება ისევ საქართველოში. ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს აგროსექტორის მიმართულებით. საუბარია სათბურების მშენებლობაზე, სადაც მოვიყვანთ ბოსტნეულს, როგორიცაა პომიდორი, კიტრი, ბადრიჯანი, ასევე მარწყვი. ეს პროდუქცია განკუთვნილი იქნება როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, ასევე ექსპორტისთვის სპარსეთის ყურის ქვეყნებში, ევროპაში. საქართველოში ვხედავთ ძალიან დიდ პოტენციალს. პარლამენტში საბანკო სექტორისთვის ახალ ცვლილებებს განიხილავენ მიუხედავად იმისა, რომ კომერციულ ბანკებს კანონით არაპროფილური აქტივების ფლობა უკვე აეკრძალათ. პარლამენტი ამ მიმართულებით საბანკო სექტორის მორიგ ცვლილებას ამზადებს. როგორც დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის წევრი ლევან კობერიძე BMG-სთან ამბობს, ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებით სები ჰოლდინგების დონეზე აკონტროლებს საბანკო სექტორს, თუმცა ამ მიმართულებით მუშაობა გრძელდება. უკვე შეტანილია ძალიან მნიშვნელოვანი თემა ის, რომ მაგალითად ეროვნული ბანკი ჰოლდინგების დონეზეც გააკონტროლებს საბანკო სექტორს. თვლით, რომ ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, რომელსაც ჩვენი კომიტეტი საკმაოდ დიდი წვლილი არის სწორედ ამ ნაწილში ეროვნულ ბანკთან ერთად მუშაობის, ეს ერთი და მეორე ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ მიმართულებით კვლავ გავაგრძელოთ მუშაობა. იქ დათქმით არის ასევე ჩადებული, ასე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს შეთანხმება, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს, ანუ კიდევ უფრო მკაფიოდ განსაზღვრას თუ რას ნიშნავს არაპროფილური ბიზნესები, არაპროფილურ ბიზნესებში რამდენი შეიძლება იყოს საბანკო სექტორის მონაწილეობა დასაშვები და ასე შემდეგ. პარლამენტი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშესაწყობად კონკრეტული ინიციატივით გამოდის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის მცირე და საშუალო ბიზნეს ასოციაციებთან შეხვედრაზე კერძო სექტორისათვის არაერთ გამოწვევაზე გამახვილდა ყურადღება. მთავარი პრობლემა, რაც ბიზნესს ყველაზე მეტად აწუხებს, ფინანსებთან ხელმისაწვდომობაა. BMG-სთან დარგობრივი ეკონომიკური კომიტეტის წევრი იაფიანი ფულის მოზიდვაზე მცირე და საშუალო ბიზნესისათვის არსებულ პრობლემებზე, ამიტომ აცხადებს და ამიტომ ის ბანკებს მოუწოდებს, რომ შექმნან გაცილებით ხელმისაწვდომი საბანკო პროდუქტები მცირე და საშუალო ბიზნესისათვის, ვიდრე დღეს არის. გარდა ამისა, ლევან კობერიძე გამოდის ასევე ინიციატივით სახელმწიფო შესყიდვებში მხოლოდ მცირე და საშუალო ბიზნესისათვის დაწესდეს კვოტა და მასში მსხვილი კომპანიების მონაწილეობა ჩაიკეტოს. ბოლო 1 წლის განმავლობაში სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ ფარმაცევტული საქმიანობის დარღვევის მაკონტროლებელი 883 ღონისძიება გაატარა. აქედან 821 შემთხვევაში სამართალდარღვევის ფაქტებია გამოვლენილი. სააგენტოს ანგარიშის მიხედვით დარღვევებს შორის მოხვდა საქართველოს ბაზარზე დაშვების უფლების არ მქონე ფარმაცევტული პროდუქტის მიმოქცევის 33 ფაქტი. გადაგასული ფარმაცევტული პროდუქტის განადგურების დადგენილი წესის დარღვევის 68 ფაქტი. ფარმაცევტული პროდუქტის
პროდუქტის შენახვის პირობების დარღვევის 102 შემთხვევა, უკანონო ფარმაცევტული საქმიანობა ავტორიზებული აფთიაქის ნებართვის გარეშე 7 შემთხვევა და ფარმაცევტული პროდუქტის რეალიზაციის დაწყება სააგენტოსთვის სავალდებულო შეტყობინების გარეშე 104-ჯერ არის აღრიცხული. რეგულირების სააგენტოს უფროსის ბრძანების საფუძველზე ნებართვა გაუქმდა 12 ავტორიზებულ აფთიაქს. ცოტა განსხვავებულ კონტექსტში და მაინც ჯანდაცვაზე გავაგრძელებთ საქმიან დილაში Forbes Georgia's თებერვლის ნომრიდან ინფორმაციებით მომაგრებულ საუბარს. ნინი ლონგურაშვილი გვერდება. ნინი დილა მშვიდობისა მასალა რომელზე დაყრდნობითაც მცირე მიმოხილვა მომზადდა ამ ხელისუფლების ერთ-ერთ მთავარ მიღწევად არის დასახელებული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას გულისხმობ როგორია შეფასებები. დილა მშვიდობის ანა მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. მე მერგო პატევი დავაანონსო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სტატია Forbes-ის თებერვლის გამოცემაში ნომერი რომელიც დახლებზეც კი არ არის და სულ მალე რამდენიმე დღეში გამოჩნდება. თემა რეზონანსულია, აქტუალური და ეხება ყველას. საყოველთაო ჯანდაცვას, რომელიც საყოველთაო არ არის. დეტალებს აუცილებლად წაიკითხავთ, თუმცა მანამდე მოკლედ მიმოვიხილავთ. საქართველოს ხელისუფლება, რომელიც ერთ-ერთ მთავარ მიღწევად საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამას მიიჩნევს, 2017 წელს პროგრამის მთავარი პრინციპი საყოველთაობა მიზნობრივი მიდგომით ჩაანაცვლა. გადაწყვეტილება მიღებულია მიზეზად სოციალურ სამართლიანობასთან ერთად ხარჯების ოპტიმიზაცია დასახელდა, თუმცა დანახარჯის შეკავება მაინც ვერ მოხერხდა. წინასწარ გაწერილი ბიუჯეტი პროგრამას არც 2017 წელს ეყო. 2013 წლამდე ჯანმრთელობის დაზღვევის სახელმწიფო პროგრამით ის ადამიანები სარგებლობდნენ, ვისაც ჯანდაცვაზე ყველაზე ნაკლებად მიუწოდებოდა ხელი. 2013-ში, როდესაც საყოველთაო ჯანდაცვა ამოქმედდა, ის კერძო დაზღვევის მქონე პირებზე არ ვრცელდებოდა. თუმცა, პროგრამის ბენეფიციარებმა კერძო კომპანიებისგან ჯანმრთელობის დაზღვევის ეგრეთ წოდებული დაშენებული პაკეტების შესყიდვა დაიწყეს, რაზეც ჯანდაცვის სამინისტროს შეზღუდვა არ დაუწესებია. რა ხდება დღეს, მაშინ, როდესაც ვარ მაღალ შემოსავლიანი მოქალაქე. ამ შემთხვევაში საყოველთაო დაზღვევა აღარ ვრცელდება, თუ წლიური შემოსავალი 40,000 ლარს აღემატება. თუმცა მათ მშობიარობისა და საკეისრო კვეთის დაფინანსება უნარჩუნდებათ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საშუალო შემოსავლის მქონე ვარ და თუ მაქვს თვეში 1000 ლარზე მეტი, მაგრამ წელიწადში 40,000 ლარზე ნაკლები. ასეთ დროს საყოველთაო ჯანდაცვის შეზღუდული პაკეტი ვრცელდება და დაბალი შემოსავლის მქონეთა კატეგორიას თუ ვეკუთვნი, ასეთ დროსაც საყოველთაო ჯანდაცვის შეზღუდული პაკეტით ვსარგებლობ, როგორც საშუალო შემოსავლის მქონე მოქალაქის შემთხვევაში, კერძო დაზღვევის მქონე შემთხვევაში კი მხოლოდ გადაუდებელი მომსახურების ანაზღაურება შემინარჩუნდება. ძირითად შემთხვევაში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამამ ექიმის მიერ დანიშნული მედიკამენტების დაფინანსებასაც არ ითვალისწინებს, მხოლოდ მინიმალურად სამკურნალო საშუალებების ხარჯები უფინანსდებათ. მაგალითად, სოციალურად დაუცველებს 50 ლარის ფარგლებში 50%-ით, სოციალურად დაუცველ პენსიონერებს 200 ლარის ფარგლებში 50%-ით და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს 100 ლარის ფარგლებში ასევე 50%-ით. გასული წლების სტატისტიკური მაჩვენებლები ადასტურებენ, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს საყოველთაო ჯანდაცვის ხარჯების მართვას. მიუხედავად იმისა, რომ პროგრამის ბიუჯეტი ყოველწლიურად მზარდია. 2017 წელს მათი ბიუჯეტი 660 მილიონი ლარით განისაზღვრა, თუმცა პროგრამის რეალურმა ხარჯმა 709 მილიონი ლარი შეადგინა. 2018 წელს კი უკვე პროგრამის ბიუჯეტი 704 მილიონი ლარით განისაზღვრა, რაც სავარაუდოა დღის მდგომარეობითაც კი, რომ ეს თანხა უკვე საკმარისი არც ამ წელს იქნება. რთული მისახვედრი არ არის, რომ Forbes-ის თებერვლის გამოცემაში ჯანდაცვა ერთ-ერთი თემა, რა თქმა უნდა, არ იქნება. მსოფლიო აღიარებით ქავერზე წლის კომპანიის ტიტულის მქონე Nexia International 2,300,000-ზე მეტი შემოსავლით 2017 წელს Forbes-ისთვის აჯამებს და ამბიციურ გეგმებსაც ამხელს. ლიდერბორდები ძლიერი ქალები, ექსკლუზიური ინტერვიუ რეფორმატიქსის ხელმძღვანელთან და ყოველთვის ყველაზე საინტერესო ანალიტიკური სვეტები, თქვენ კი ისღადაგჩენიათ თებერვლის ნომრები დახლებზე ეძებთ. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო მიმოხილვები წინ გველოდება. ამასობაში კიდევ ერთი ამბავი მაქვს საქართველოს მაყურებლისთვის. თურქი ფეხბურთელი ომერ ფარუქ ქიროღლუ მეორე დივიზიონის კლუბ ჰარაუნტასპორტში ჩაირიცხა. ამ სიახლით არაფრით დაინტერესდებოდი, რომ არა დიდი ალბათობითაც სპორტული გამოცემები დაინტერესებოდნენ, რომ არა ის გარემოება, რომლითაც გარიგება ბიტკოინის მეშვეობით განხორციელდა. საკარიასპორის ყოფილი ფეხბურთელი ახალ გუნდს სწორედ ვირტუალური ფულის ანგარიშტორების საშუალებით შეუერთდა.
ამ სახით გარიგება საფეხბურთო სამყაროში პირველია, პრეცედენტულია, რადგან ჰარაუნტასპორის პრეზიდენტმა თავადაც განაცხადა, რომ ყველა ტელევიზიაში ჩვენზე საუბრობენ და ვამაყობთ, აი ჩვენც ავყევით ყველა ტელევიზიას. ეს ამბავი ცხადია, მოგვაწვინა ზაზა აბაშიძემ და ბექა ვაციკაძემ მათმა რუბრიკამ და აბა ჰებიჭებო, ჰალდუნ შეჰიტი გვიყურებს და თქვენიცით. ანა გიორგი, გამარჯობა. ბიტკოინით ნაყიდი ომერ ფარიუქირიოღლუს ტრანსფერზე მეც დავამატებ რამდენიმე სიტყვას და ვიტყვი, რომ მიუხედავად ამ ინოვაციური მეთოდისა, მისმა სატრანსფერო ღირებულებამ დოლარებში მხოლოდ $500 შეადგინა. ყოველ შემთხვევაში დღეისთვის მასში გადახდილი ბიტკოინის ფასი ასე გამოიყურება. ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა კი იანვრის სატრანსფერო ზონის შეფასება იქნება, რაშიც მე და ბექა ვაციკაძე სანდრო ცნობილაძე დაგვეხმარება, ყოველთვის ცნობილი სპორტული ჟურნალისტი, თუმცა ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, იქამდე დელოიტის უკანასკნელ კვლევას გაგაცნობთ, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა გასული წლის ყველაზე შემოსავლიანი საფეხბურთო კლუბების ჩამონათვალი. მას ასე ყველაზე მეტი შემოსავალი ტრადიციულად მანჩესტერ იუნაიტედს დაუფიქსირდა და 676 მილიონი ევრო შეადგინა. სიის სათავეში სწორედ ამ რიცხვით მოექცა, მეორე ადგილზე მადრიდის რეალი 674 მილიონით, ხოლო მესამე ადგილი მისმა მთავარმა კონკურენტმა ბარსელონამ დაიკავა, რომლის შემოსავალიც 658 მილიონი ევრო შეადგინა. მეოთხე ადგილზე მიუნხენის ბაიერნია 558 მილიონიანი მაჩვენებლით, ხუთეული კი კიდევ ერთმა მანჩესტერულმა კლუბმა, ამ შემთხვევაში გვარდიოლას სიტიმ დახურა 527,7 მილიონი ევროთი. მეექვსე ადგილზე ლონდონის არსენალია 487 მილიონი ევროთი, 486 მილიონით კი მეშვიდე ადგილი დაიკავა პარის სენ-ჟერმენმა. მერვე ადგილზე კიდევ ერთი ლონდონური კლუბი, ამ შემთხვევაში აბრამოვიჩის ჩელსი გავიდა, რომლის შემოსავალმაც გასულ წელს 428 მილიონი ევრო შეადგინა. ათეულის უკანასკნელი ადგილები კი ლივერპულმა 424,2 მილიონი ევროთი და ტურინის იუვენტუსმა 405 ევროთი დაასრულა. იუვენტუსი ერთადერთი იტალიური კლუბია, რომელიც ამ ათეულში მოხვდა და გამოსარჩევი არის იმ იტალიური კრიზისის ფონზე, რაც მიმდინარეობს ახლა. ახლა კი შეგვიძლია უკვე გადავიდეთ სტუდიაში პრინციპში და ის იანვრის სატრანსფერო პერიოდზე ვისაუბროთ და ამაში ბექალშენ დაგითმობა ხო ასწავლეს. ჩვენიერი სტატისტიკა იყო პრინციპში მანჩესტერმა ბოლოს რეალი უსწრებდა, როგორც ვიცი და წელს გადაუსწრო შემოსავლებით. ახლა შემოსავლებზე რო ვისაუბროთ, საკმაოდ დიდია, იქ ზოგიერთი ძირითადად ინგლისური კლუბები არიან და შესაბამისად ისინი, ვინც სატრანსფერო ფანჯრის დროსაც ძალიან აქტიურობენ და ყველაზე დიდ თანხებს იხდიან ფეხბურთელებში. მაგრამ მაინც ქართული ამბებით რო დავიწყოთ, სანდრო რა ხდება, რა იყო თუ არა გამორჩეული იანვარში, თუ ან ქართული კლუბების მიერ დამატებული ფეხბურთელები, ან ქართული ფეხბურთელები, რომლებიც ევროპაში ან ქვედა დივიზიონებში, აზიაში წავიდა. დილამშვიდობისა ყველას, ზაზამ ჩამოთვალა ათეული, ეს ათეული კიდე ერთი ათეულით რო გავაგრძელოთ და კიდე ერთი და კიდე 10 ათეულით რო გავაგრძელოთ, ქართულ კლუბს საცხოროდ ვერ აღმოვაჩენთ ამ ჩამონათვალში. ტრანსფერებს რაც შეეხება, ყველაზე მაგარი რაც მოხდა იყო ვაკო გვილიას გადასვლა ლუცერნში, შვეიცარიულ კლუბში და ეს არის ყველაზე კარგი ამბავი. ძირითადად ქართველი ფეხბურთელი ერთადერთი კარგი ამბავი. ხო, ერთადერთი კარგი ამბავი, ხო. ინტრიგნულად. ალბათ მაინც ერთადერთი კარგი ამბავი, იმიტომ რომ ძირითადად ფეხბურთელები მიდიან მეორე ხარისხოვან, არ შვეიცარია არის მაგალითად პირველ ხარისხოვანი საფეხბურთო ქვეყანა, მაგრამ როგორც ქვეყანა მაინც არის პირველ ხარისხოვანი და ძირითადად მიდიან მეორე ხარისხოვან საფეხბურთო ქვეყნებშიც და ისედაც მეორე ხარისხოვან და მეორე ლიგებშიც იყო. და მეორე ლიგებში, ხო. ძალიან გულსატკენი არის ის, რომ მაგალითად საქართველოს ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი წავიდა ჩეხეთის ერთ-ერთ აუტსაიდერში, ანუ მოთხოვნილება შესაბამისად ხვდებით როგორიც არის ქართულ თავის მხრივ ვაკო გვილიაც აუტსაიდერში წავიდა, ბოლოდან მეორე ადგილზეა ლუცერნი შვეიცარიის ჩემპიონატში, თუმცა მაინც კარგია დასავლეთ ევროპაში. ხო, მაგრამ იმედია რომ არ გავარდება და მომავალ სეზონში შანსი აქვს რომ არ გავარდეს პრინციპში ლუცერნი ახლა ის პოზიციაზეა. აი რაღაცა რომ არ დავითქუნო ძალიან ტრანსფერებზე გადავიდეთ, რომელიც ხო მსოფლიოში განხორციელდა, შევეშვით ასე ვთქვათ ქართულ ტრანსფერებს, როცა იქნება კარგი ტრანსფერები მაგაზეს გავამოხულებთ ყურადღებას. ცუდზე სასაუბრო ასე ბევრია და დღეს არ გვინდა. ისეთი ტრანსფერები, რომელიც იანვარში მოხდა, გამორჩეული, რომელი იყო, ბევრი იყო, რამდენიმე იყო, რომელიც ასე ვთქვათ გადაწყვეტს ამა თუ იმ გუნდის მომავალ თამაშს. ალექსის სანჩესი წავიდა არსენალიდან დაიმატა ხვითარიანი, რომელი იყო გამორჩეული, ასე ვთქვათ, ტრანსფერი და რომელ კლუბმა იაქტიურა შენს ყველაზე მეტად. ნუ ბარსელონამ აიხტინა თავისი გულის წადილი და ნახევარწლიანი ბრძოლის მერე ლივერპულთან წაართვა როგორც იქნა. გამოფუტყნა. ხო, გამოფუტყნა ხელიდან ფელიპე კოუტინიო.
და დაუжда 158 მილიონი ფუნტი. მე ჩემო თავის კოუტინიომაც აიხთინა ოცნება და ლივერპულმაც აიხთინა, იმიტომ რომ 150 მილიონი ხიდა. სამაგე ვინ-ვინ ყველა დარჩა ბედნიერი. რასაც ვერ ვიტყვი ალექსის სანჩესთან მიმართებაში, იმიტომ რომ არსენალმა რეალურად დაკარგა. და დაკარგა ძალიან მაგარი ფეხბურთელი, რომელთანაც ცდილობდა კონტრაქტის გაფორმებას. კონტრაქტს აუფორმებდა ალექსისი და ეხლა მთლად უფასოდ გაშვებას ზაფხულში გადაწყვიტა რომ გაუშვას მიზერულ თანხას. ობამეიანგი დაიმატა ხო? გაოფიციალურად. კი, ობამეიანგი დაიმატა. იქ ძალიან ჩახლართული სიტუაცია იყო. ანუ მანჩესტერში წავიდა, იუნაიტედში წავიდა ალექსისი, ამან დაიმატა ობამეიანგი, ჟირო წაიყვანა ჩელსიმ და ბაჩუაი წაიყვანა ობამეიანგის ყოფილმა კლუბმა. ხო, სუპერ მარიო ითამაშეს და ბოლო-ბოლო ყველა მივიდა დედოფალთან. არსენალის გარდა. მან ერთი საკითხია კიდე მე შემთხვევაში მაყურებლებს ვეთქვი რომ ალექსის სანჩესი რომელიც გადავიდა მანჩესტერში კვირაში ანაზღაურების სახით მიიღებს 500,000 ფუნტს რაც არის რა წარმოუდგენლად დიდი შედეგი და ნუ ამ შემთხვევაში ქართულ მაწილს არჩევა და საერთოდ თელი კლუბის ხოდა პრემიერ ლიგაში. კი, ყველაზე მაღლა ანაზღაურებადი გახდა და სანდრო ეს მაინტერესებს დინამიკა საერთოდ ერთის რო კიდევ ერთი ტრანსფერი განხორციელდა რომელიც 100 მილიონიან ზურგს გადაცდა კოუტინიოს სახით მეორე ხრო ამ ხელფასი 500,000 კვირაში რაც წარმოუდგენლად დიდი არის საითმეთის ფეხბურთია. არის რაიმე ლოგიკური ჩარჩო უკვე ეს თუ გაცდა. ბევრი ამაზეც საუბრობს და ზაფხულ შეელოდები თუ არა კიდევ მსგავს რაღაც არანორმალურ მოვლენებს რომელიც აი 5 წლის წინ წარმოუდგენელი იყო პრინციპში. გაცდა უკვე ყველანაირ ჩარჩოს და ანუ ჩემი გადასახედიდან იცი როგორ არის აგორდა აი ზვირთივით წამოვიდა რა უკვე ამას ამ პროცესს თუ ხელოვნურად არ ჩაერია UEFA და FIFA ხო ამ პროცესს გაჩერება იქნება წარმოუდგენელი მე და შევსაუბრობდით ხო გარეთ სანამ ეთერში შემოვიდოდით რა კრიტერიუმით ფასდება ალექსის სანჩესის შრომა იმიტომ რომ იგი დაქირავებული ჩვეულებრივი დაქირავებული ადამიანია რომელიც დაიქირავა კლუბმა რა კრიტერიუმით აფასებს ეს კლუბი ალექს სანჩესის შრომას რომ აძლევს 500,000 ფუნტს კვირაში ეს ჩემთვის ხდება აუხსნელი აბსოლუტურად ანუ რა უნდა გააკეთოს ადამიანმა ამის ფასი ხო ანუ გუშინ მაგალითად მე უყურე ტოტენჰემი მანჩესტერი იყო და არაფერი ალექსის სანჩესს იქ 500,000-ის კვირაში არ გაუგეთებია. მანჩესტერის გულში მატკივრები იმასაც იტყვიან, რომ აქეთ უნდა წაართვა ახლა გულშინდელი თამაშის მერე ის მთლიანი ხელფასი თუ არა, ნახევარი მაინც, მაგრამ ფაქტად რჩება, ხო? იგივე კოუტინიოს ტრანსფერი რომელიც აცდა უკვე 100 მილიონი ხო 150 მილიონსაც აცდა 150 მილიონსაც აცდა ხო 158 მილიონი ფუნტი არის გაცილებით ბევრი ხო შესაბამისად ანუ ეს არის პროცესი უკვე რომელიც წინააღმდეგაც არ ვიცი მე გარკვეულ ზღვარი ჭერი უნდა დააწეს UEFA-მ ან სახელმწიფოც ან როგორ შეიძლება საქართველოს კონტექსტში მოდი კიდე ერთხელ შევეხოთ იმ ხრი რომ აი გლობალურ ბაზარზე როცა მართლა ამ ხელა თანხები არის საქართველოს მათ შორის და ჩვენ ხელა ქვეყნებმა რა უნდა გააკეთონ იმიტომ რომ იმდენად დაჩაგრულები არიან და იმდენად ეს უკანა პლანზე არიან რომ საერთოდ აზრი აქვს თუ არა რამეს აკითხონდაც მემდივარ რომ სანჩესის ნარფებურთალი იყიდო მე მგონი ანუ წარმოიდგინე სანჩესის ხელფასი რაც არის კვირაში ის ქართულ კლუბს ყოფნის მთელი სეზონის განმავლობაში ერთ ფეხბურთელის ერთი კვირის ხელფასი რომ რაღაც ის არის რა ხო ნუ ხა სანჩესის თამაშზე რო შევადაროთ უკან წართმევაზე ტეოლკოტი გადავიდა ხო ევერტონში და ეხა იმას არ აქვს 500,000 მაგრამ გუშინ გოლი პლუს პასი აქვს ორ თამაშში ანუ პირველ თამაშში შედეგიანი განაცემა გაკეთა გუშინ გოლი გაიტანა და ანუ ღირებულებით არ განესაზღვრება ხო რეალურად ხა ანდრე გომეში ბარსელონამ რო წაიყვანა ისთვის წაიყვანა ჯერ დღემდე ვერ ხვდები ახლა ბარსელონის შემატკივარი ვარ მაგრამ ამდე 35 მილიონი გადაიხადა მაშინ ანუ მსგავსი თანხები 35 მილიონით რეალურად წლების წინ იყიდებოდა რა ვიცი ზიდანი და მე მივხვდი ყველაზე უცნაური ტრანსფერი რომელი იყო წელს სპორტში რაც განხორციელდა ეხლა უცბად მივხვდი ჭიკაიძის გადასვლა ფედერაციაში ვიცე-პრეზიდენტად მაგაზე უცნაური ტრანსფერი მგონი ფულიც არის გადახდილი ფული არის ხელფასი გადახდილი ხო და ან თუ ტრანსფერების თემას გავაგზავნებთ კონტრასტერებს თემას გავაგზავნებთ იყო ერთი ვახსოვს ყველას ალბათ ხო იყო მცდელობა UEFA-ს მხრიდან
ამის დარეგულირების, ანუ მექანიზმი შემოიტანეს, რომ იმდენი უნდა დახარჯოს, რამდენსაც გამოიმუშავებს. ეხლა ახალ ლეველზე არის ანასრულები, ანუ გაყიდული და ნაყიდი ფეხბურთელების ფასი არ უნდა განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან 100 მილიონი თო. ანუ ამაზე არის ლაპარაკი. რამდენად ყოველთ ეს არის ჯერ კანონპროექტის სახით, რომელიც უნდა დაამტკიცოს FIFA-ს, აღმასკომმა და ასე შემდეგ. ნუ იქ იმდენი ბიუროკრატიაა, რომ დიდი ალბათობით ზაფხულამდე ეს ამბავი ვერ მოესწრება ვერც ერთ შემთხვევაში, ამიტომ ზაფხულში კიდე რაღაცეები აფეთქდება, ხო? ან რაღაც მოლოდინი არის, რომ ზაფხულში კიდე დიდი ტრანსფერი მოხდეს. მე მგონი არა მოხდება უცილებლად. რეალს არ უაქტიურია, არც ერთ სატრანსფერო პერიოდში, არ ზაფხულში არ ზამთარში. რითი შეესმინდა და მე თქვა, აი winners and losers რომელს მოგებულს რომელს მიცემდი ამ სატრანსფერო სეზონში რომელ კლუბს და წაგებული რომელი არის შენი აზრით? აი ერთი მოგებული და ერთი წაგებული რო გაიხსენო თუ მინდა რომელიმე ქვეყნიდან თუ მინდა ზოგადად. ყველაზე დიდი ლუზერი მაინც მე მგონი არის არსენალი. და ვინერი არის ცალსახად მანჩესტერ სიტი. ხო, სიტიმ ეხა ამ სატრანსფეროზე სიტის პრინციპში აპორტე იყიდა მეტი არ უაქტიურია, მაგრამ სიტიც ანუ რაღაცნაირად შეეშვა, ხომ დიდი თანხების ხარჯვას, უფრო მიზნობრივ ასე ვთქვათ, ფეხბურთს აღარ ყიდულობს, როგორც დასაწყისში აკეთებდა. რეალურად ხო, ეს ამაზე გარეთ საუბრობდით, მანჩესტერ სიტი ბოლო პერიოდში და იმაზე მეტი დახარჯა თავდაცვაზე, ვიდრე საქართველოს. ანუ აქედან გამომდინარე, ესეც ერთ-ერთი ეს დინამიკას და გლობალურ ბაზარს კიდე ერთხელ გვანახებს საფეხბურთოს თუ სადამდე იზარდა საქართველოს კიდე რამდენიმე აფრიკულ ქვეყანას ერთად უსწრებს მაგალითად და ასე შემდეგ. მხოლოდ დაცვაზე დახარჯა. გვარდიოლა ხო ყიდულობს ისტერიულად მცველებს. თან დიდ ფულად ძალიან. და კონკურენციის გაწევა ასეთ პირობებში ხო მაგალითად ბილბაოს ატლეტიკ კონკურენციას ვერ გაუწევს მანჩესტერ სიტის ვერც ერთ ვარიანტში, როდესაც სთავაზობენ 57 მილიონ ფუნტს. გამორიცხული 57 მილიონ ფუნტი ბილბაოს ატლეტიკს არ დაესიზღვრება არასდროს ერთად აღებული. ოღონდ განსხვავება არის რა, რომ ეს ბილბაოს ატლეტიკი მე ადგება და 57 მილიონ ფუნტს ჩადებს მიზნობრივად, გაზრდის ხო კიდე ერთ ლაპორტს ან ორს და მე შესაბამისად ხო ისევ ასე ვიღებ იტალიური კლუბების ტრანსფერები. ვინმე გააკეთა? რაფინია გადავიდა ინტერში, ერთი ტრანსფერი მახსენდება. ყველაზე პასივი ზოგადად იტალიური ფეხბურთის დამახასიათებელი თვისებაა, რომ ზამთარში პასიურები არიან და მით უმეტეს ეხლა ზაფხულში აქტიურია ძალიან იტალიური მართალი გითხრა, მაგრამ ყველაზე მაგარი რაც კეთდებოდა ამ სატრანსფერო პერიოდში იყო ევერტონიდან დევი კლასენის წამოყვანა უნდა და ნაპოლის და საბოლოო ჯამში ეს ტრანსფერი ჩაიშალა. ანუ ესეც მიუთითებს იმაზე რა განსხვავება არის იტალიურ პრობლემებზეც მათ შორის არ მოხდებოდა პოლის ჩემი აზრით იმ ტაქტიკაში და იმ თვალის პირობებში ტანჯული და ბარსელონამაც რამდენიმე თქო კოუტინი ერთი დამატება, მაგრამ ფეხბურთელები გაუშვა, მასკერანო გაუშვა, აფინია ვახსენი გაუშვა და გაუშვა დეულოფელო და არდა თურანი გაუშვა კიდევ რომელიც პესა არდა მოიყვანა ეგ ცალკე საკითხია. მოიყვანა იერაი მინა. ანუ ეს არის თუ კოუტინიოს არ ჩავთვლით, რომელზეც მიდიოდა მართლა ბრძოლა. იერაი მინას ტრანსფერი არის მე მგონია ერთ-ერთი ის მიზნობრივი ტრანსფერიც რო ეძახიან, ანუ ახალგაზრდა კოლუმბიელი, რომელიც თამაშობდა პალმეირასში, რომელიც ბევრისთვის ცნობილი არ იყო და ჩემთვის იმიტომ არის, ჩემთვის ავალ ცნობილი რომ პალმეირასის თამაშები მიმყავდა. შესაბამისად, ანუ ეს არის 21 წლის ფეხბურთელი, რომელშიც აბიდნენ და გადაიხადენ სადღაც 32 მილიონი დაუშვათ და ხო და ანუ ეს არის პერსპექტივაზე ნახეთ ცენტრალური მცველი რომელიც დასახელდა აი იმ ჩემპიონატში ბრაზილიის ჩემპიონატში მცველად კი ზაფხულში თუ ხედავ პერსპექტივას სანდრო ამ შემთხვევაში მე მაინც კაჩავს უკანეს ქართული ფეხბურთი რომელიმე ქართულ ფეხბურთზე შედარებით მაღალი სატრანსფერო ფასით და ნორმალურ ლიგაში მე პირადად ამ შემთხვევაში კვირკველიას მაქვს იმედები რომ შეიძლება სადმე აღმოჩნდეს ნორმალურ კლუბში ინგლისურ კლუბებზე იწერება ძალიან ხშირად და ყველაზე პერსპექტიული მგონია ის ჩანს ჯერჯერობით ხევანდელი ფონი იქნება ასეთი თანხმები აბსოლუტურად და მართლა კარგი იქნება და გადასარავი ამბავი იქნება თუ ინგლისურ უბრალოდ იცი რა არის არსებული რეალობიდან ძალიან ძნელია ირწმუნო ის ამბავი რომ გაუშვათ ეს რომელიმე ქართული ფეხბურთელი მოხდება მაგალითად პრემიერ ლიგაში არის უფრო ახლა მე მაგალითად ახლა შენ კორგველია თქვი მე ჭაკვეტაძე გამახსენდა ხო რომელსაც
მართლა იწერებოდა ეს წაკითხული მაქვს რომ მიუნხენის ბაიერნი იყო დაინტერესებული. PPM-ს დაადასტურა შემდეგ. კი ბატონო. უბრალოდ ამ შემთხვევაში გენტმა აჯობა, რამდენიც ეს უცნაური არ უნდა იყოს, ანუ გენტი ვერასდროს არ აჯობს ბაიერს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხო აჯობა ბაიერს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ზაფხულამდე ითამაშებს გიორგი ბელგიაში ისე, რომ იგი მიიქცევს ყურადღებას ამა თუ იმ წამყვანი ევროპული საფეხბურთო ქვეყნების. ხო, ანუ ბელგია არის კარგი ტრამპლინი. უბრალოდ ქართველები ჯერჯერობით ვერ ადაპტირდნენ ბელგიაში, თუ წინა ორი ქართველი ვინც იყო ამ შემთხვევაში ოქრიაშვილი და ლუკა ზარანდია ვერც ერთმა ვერ მოახდინა თავთავარი პროცესი. რაღაც რო ეძლევა ხა და ძირითადად ისთვისაც იბრძოლებს სავარაუდოდ რა, იმიტომ რომ ანუ იქ ალბათ უფრო ფეხბურთელების ბრალეულობაც არის იმ ხრივ რომ ბელგიის გენტის გაგიჟებული თვალის კომენტარი მახსოვს ორი კვირა ეძებდნენ ოქრიაშვილს და მონასტერში ყოფილა თამაშის წინ წასული არავინ არ ავაზი არ იქნება დამოკიდებული ალბათ და კიდევ ერთი რაც შეეხება ტრანსფერებს გასაგებია რომ თქვა მდიდარი კლუბები ყიდულობენ ძვირად ღირებულ ფეხბურთელებს მაგრამ კლუბები ვინც უშვებენ ვინც მუშაობენ იმაზე რომ ფეხბურთელი მოიყვანონ იმას ფასი დაადონ და გაყიდონ ვინ არის ყველაზე გამორჩეული ანუ შახტარი დონეცკის მიმწოდებელი კლუბები რომლებიც ამაზე რეალურად აკეთებენ ფულს წლის სპორტო ვინ არის მიმწოდებელი კლუბები მალუშ მაგალითად რო გადავხედოთ აი ამ ბოლო ერთწლიან პერიოდს პრაქტიკულად დაიშალა ის ამსტერდამის აიაქსი რომელმაც ითამაშა ევროპა ლიგის ფინალი ხო ანუ ეს გუნდი სტაბილურად ინარჩუნებს აი ამ პირველობას ასე ვთქვათ ანუ გუნდი კეთდება მერე შლიან კეთდება მერე იშლება კეთდება მერე იშლება ხო დანარჩენი იმდენად გაფართოვდა გეოგრაფია თვითონ ამ ტრანსფერების ხო რომ უკვე თან შიგნითაც უკვე ხა პრემიერ ლიგაში გადასვლა არსენალიდან მანჩესტერ იუნაიტედში ვარსკვლავის იყო რამდენიმე წლის წინ წარმოუდგენელი არავინ არ გაუშვებდა ტიერი ანრის მანჩესტერ იუნაიტედში გამორიცხული ამბავი იყო ხო მაგრამ ნუ მოხდა ესეთ პრეცედენტული შემთხვევა მოხდა არსენალი ვერ გავიდა ჩემპიონთა ლიგაზე და ამან იმოქმედა ძალიან უარყოფითად ზოგადად ამ კლუბის განვითარებაზე რა შესაბამისად დაკარგავს ალბათ ემრე ჩანსაც ლივერპული რომელსაც იყიდეს იუვენტუსი არსენალთან იოზოს გაუფორმებია კონტრაქტი ეგ გუშინ გამოვნახეთ თუმცა ეს დიდი შვება არსენალისთვის ვერ იქნება ვერც თუ არა ნუ ჩვენ უნდა წავიდეთ დასასრულისკენ თორე წავიდეთ სხვა რა გზა არის დავველოდოთ საზაფხულო ტრანსფერებს კიდევ ერთხელ შევაფასოთ მე დარწმუნებული ვარ სანდრო ცნობილად იქამდეც იქნება ჩვენი სტუმარი ამ შემთხვევაში კიდე ერთი საკითხი არის მნიშვნელოვანი ჩვენ დასტური გვაქვს წინასწარი და შემდეგი სპორტის რუბრიკა სავარაუდოდ არც მეტი არც ნაკლები სუმოს დაეთმობა სადაც იმპერატორის თასის გამარჯვებულის კომენტარიც გვექნება და მათ შორის ქართული სუმოს ექსპერტებიც იქნებიან ჩვენთან სტუდიაში და შევეცდებით გავაანალიზოთ მაქსიმალურად. ხო. გრიგორი შემოეყარეთ უძმახარ სტუდიაში, მაინც პირველია და რამე შაში არ გავახვიოთ. სანდროს მადლობა დილა ადრიან ჩვენთან ერთად ყოფნისთვის, მადლობა ტრადიციული ზაზა აბაშიძეს და ბექა ბაციკაძეს. ისე ბევრი საინტერესო ლიდერბორდის ინსპირაცია წამოვიდა ზაზას და კასაუბრიდან სანდროსთან ერთი რაც ვიცი დანამდვილებით რომ BMG გაანიუსებს ეს იქნება ზაზას ინფორმაცია თუ არ ვცდები ეს ეხებოდა ტრანსფერებს ხო ზაზა ტრანსფერო საბოლოო ისა რომელიც დელოიტმა გამოაქვეყნა ცხელცხელი ამბავი იყო მადლობა ამ ცხელცხელი ამბავისთვის კიდევ უგაკ ერთი ცხელცხელი ამბავი რომელსაც უკვე რეკლამის შემდეგ შემოგთავაზებთ თემა გუშინდელ შეხვედრას ეხება საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საქართველოს პრემიერ-მინისტრთან თუმცა მხოლოდ ამ თემით ნამდვილად არ შემოვიფარგლებით ნინა კობახიძე უკვე საქმიანი დილის კულისებშია სულ მალე რეკლამის შემდეგ ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებმა პრემიერ-მინისტრს გუშინ წარმოდგინეს კვლევა, სადაც საქართველოში ბოლო პერიოდში განხორციელებული და განსახორციელებელი რეფორმებია შეფასებული. გუშინდელი შეხვედრის დაწყებამდე გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომ ბიზნესთან უფრო მეტად მოსასმენად იყო მისული, ვიდრე სასაუბროდ. პრემიერმა სიტყვა შეასრულა, ბიზნეს მოусმინა, ჟურნალისტებთან კომენტარი შეხვედრის დასრულების შემდეგ აღარ გააკეთა. იქამდე კი კერძო სექტორთან 2017 წლის მაკროეკონომიკური პარამეტრები შეაჯამა. კიდევ რა ითქვა ღიად და რა არ გაგვიმხილეს ჟურნალისტებს თათია ჩაფიჩაძე დანარჩენ ამბებს თავად გვეტყვის. დილა მაკროეკონომიკური გარემო სამართლებრივი ჩარჩოს ეგადასახადო გარემო და შრომითი ბაზარი. ეს არის ის 4 კომპონენტი, რომლის მიხედვითაც საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ 70-მდე წამყვანი და მსხვილი ბიზნეს კომპანიების მონაწილეობით კვლევა ჩაატარა. კვლევის მიზანი მათი დახმარებით საქართველოს ბიზნეს გარემოს დანახვა და მის გაუმჯობესებაზე ზრუნვა. სამწუხაროდ კვლევა მედიისთვის არ გასაჯეროებულა. მისი ნახვის საშუალება გუშინ მხოლოდ მთავრობის, მეთაურს და მთავრობის წევრებს ჰქონდათ. საკმაოდ მწირი იყო ის ინფორმაციაც, რაც მედიასთან კომპანიების წარმომადგენლებმა გაასაჯაროვეს, ვიცით მხოლოდ ის, რომ ჩამოთვლილი 4 კომპონენტიდან დადებითი შეფასება ბიზნესის მხრიდან საგადასახადო სისტემა მიიღო. მთავარ პრობლემად კი დღესაც სამართლებრივი გარემო დასახელდა და ასევე გამოწვევებს შორის არის ლარის კურსიც. სწორედ ამ თემაზე ვაგრძელებთ ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. ჩვენთან ერთად კი იმყოფება Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორი ნინა კობახიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თუ შეიძლება რომ გითხრათ, რადგან თქვენც იღებდით კვლევაში მონაწილეობას და გუშინაც იყავით შეხვედრაზე, თქვენთვის რა არის თქვენი თვალით დანახული ბიზნეს გარემო როგორია საქართველოში და 2017 წელი როგორი იყო? არა, მე არ ვიცნობი რაღაც გამონაკლისი განსაკუთრებული. რომ თქვენი ინტერესიც დავაკმაყოფილო და აბსოლუტურად ღიად და სამართლიანად მოგიყვეთ რა ხდებოდა. ეს არ არის შემთხვევაში, ესე ვთქვათ, ჩვენ პირველად ხვდებით პრემიერს. ყოველი წლის ბოლოს ბიზნეს ფედერაციის წევრები ხვდებით პრემიერ-მინისტრს, მანამდე ჩვენ გვაქვს ყოველთვიურად შეხვედრა სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან, მინისტრებთან, ბოლო შეხვედრა გაიმართა ქალაქის ახლად არჩეულ მერთან. ეს არის მუდმივად იმ პრობლემატიკის დაფიქსირება, რომელიც შეიძლება ამ ძალიან მსხვილ ბიზნეს პრაქტიკულად იქ გუშინ ისხდა ბიზნესი, რომელიც ქვეყნის მთავარ ეკონომიკურ, ესე ვთქვათ, დოლარს ქმნის მილიარდის მოცულობით ვიხდით ბიუჯეტში, ალბათ ყველანი ერთად. შესაბამისად, დამერწმუნებით, რომ ხელისუფლების ღიაობა ჯერ კიდევ რამოდენიმე წლის დაფიქსირდა თუ რამდენად არის მნიშვნელოვანი ნებისმიერ კანონპროექტის მიღებისას, ნებისმიერ ინიციატივის გაჟღერებისას, სწორედ ამ ბიზნესის და ასევე საშუალო ბიზნესის და ყველა იმ ბიზნესის, რომელიც საქართველოში დღეს ფუნქციონირებს, ხმა იქნას მიწვდენილი და სწორედ ეს ბიზნეს ფედერაცია გახლავთ ის პლატფორმა, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც ამბავი მივიტანოთ, სწორი ამბავი და სწორედ მათ გაითვალისწინოთ ჩვენი, ესე ვთქვათ, სურვილები, იდეები, თხოვნები და ასე შემდეგ. მივიღე ამ კვლევაში მონაწილეობა, კვლევა გახლავთ დახურული, ეს გახლავთ უფრო რეკომენდაციები საქართველოს მთავრობას, თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს კიდევ და რა, ვთქვათ, რა ტიპის შეფერხებები შეიძლება გქონდეს ჩვენ ბიზნეს წარმოებაში. ასევე გავუსვახავს, რომ არც ერთი კორუფციული, ასე ვთქვათ, არის თუ არა დღეს ადმინისტრაციებში კორუფცია ამ კითხვაზე ნულოვანი პასუხი, ანუ დადებითად შეფასდა სწორედ ეს მიმართულება და იცით, რომ გლობალურ, ვთქვათ, სხვადასხვა რეიტინგებშიც ამ კუთხითაც ჩვენ ძალიან წინ ვართ და ეს ძალიან დასაფასებელია. იყო რეკომენდაციები და პირადად შევასე რეკომენდაციები სასამართლო ხელისუფლების მეტ კომპეტენციას ვითხოვთ ბიზნესი და არა მხოლოდ ბიზნესი, თავად ხელისუფლება ითხოვს ამ კომპეტენციას და მთელ რიგ რეფორმებს ატარებს იმისთვის, რომ ეს კომპეტენცია რაღაცნაირად ავწიოთ წინ და სრულიად გავაქროთ იმის ეჭვი განსაკუთრებით ინვესტორებისთვის, რომ რაღაც კონკრეტული რისკები მაინც არსებობს სასამართლო ხელისუფლებაში. ასევე ძალიან ესე ვთქვათ, სურვილებით იყო მიმართული იმისკენ, რომ მინიმუმამდე შევამციროთ ყველა ტიპის ბიუროკრატია მუნიციპალიტეტების დონეზე და რეგიონში. საჭიროა ეს ახლა სულ ბიზნეს არ დაეწერა, ეს ყველა ვიცით, რომ მთელი რიგი სხვადასხვა ვთქვათ, გართულებული გადაწყვეტილებების გამო შეიძლება მთელი პატარ-პატარა შეფერხებები გქონდეს, არა მხოლოდ ბიზნესს, არამედ ჩვეულებრივ მოქალაქესაც კი, რომელიც მაგალითად მიწას ირეგისტრირებს თავის საკუთარ სოფელში. ამიტომ ასეთი ტიპის რეკომენდაციები გაიცა ბიზნესის მხრიდან. აბსოლუტურად ძალიან მისაღები იყო საქართველოს მთავრობისთვის და პრემიერ-მინისტრის, რადგან თვითონაც დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ისეთ შიდა კვლევებს ან შიდა კომუნიკაციას აწარმოებენ, იციან, რომ სწორედ ეს საკითხები დგას. დასაფასებელია ის, რომ დადებითად შეფასდა, თუნდაც ძალიან სწრაფად მიღებული
განხორციელებული მოგების გადასახადის რეფორმა შარშან ამ დროს გვახსოვს რომ ზუსტად ეს პროცესი მიდიოდა და თუ რამდენად პოზიტიურად აისახა ბიზნესი ამ დისკუსიაში შევედით ასეთ შეხვედრებზე კონკრეტულ პრობლემებს არ აყენებს კონკრეტული სექტორი რადგან კონკრეტულ სექტორს ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის პლატფორმები მთავრობასთან ურთიერთობების უფრო დგება გლობალური პრობლემების მოგვარების საკითხი რადგან ძალიან აქტუალური და მამუკა ხაზარაძემ დააფიქსირა ზუსტად ხარისხის ქვეყნის ჰაერის ეკოლოგიის გაუმჯობესებისთვის რა უნდა გავაკეთოთ ერთად რადგან ჩვენ ბიზნესი არ უყურებთ რომ მხოლოდ მთავრობამ უნდა გააკეთოს რამე იმისთვის რომ ჩვენ უკეთესად ვიოპერიროთ დღეს ქვეყანაში ანუ ჩვენი გასაკეთებელი ძალიან ბევრია და სწორედ ეს ერთობლიობა მე საბოლოოდ შექმნის იმას რაც მოქალაქეებისთვის რაღაც სიკეთეთ აისახება რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ მოჭარბებული ამ ტურისტების მოცულობას შევხვდეთ ხარისხით იმიტომ რომ ერთია რომ შენ რაღაც პატარ-პატარა ძრები გაქვს ინფრასტრუქტურული მაგრამ არსებობს უზარმაზარი ნაკადი ტურისტულის რომელიც უნდა მივიღოთ და ეს გაჟღერდა ეს საკითხი როგორ უნდა ვიოპერიროთ რა ტიპის ინვესტიცია გავაკეთოთ მთავრობა რას აკეთებს ამისთვის სავალუტო კურსზე იყო თქვათ ის ძრები რომელიც 2017 წელს განიცადა კურსმა ამაზე იყო რა თქმა უნდა დაფიქსირდა არავისთვის არ არის ეს ახარბიელო არა მხოლოდ ბიზნესისთვის მთავრობისთვისაც პირველ რიგში და ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც გლობალური რეკომენდაციებით და გლობალური სურვილებით შემოვიფარგლეთ ერთმანეთის მიმართ რადგან როგორც აღნიშნე კონკრეტიკები და კერძო თხოვნები ყველა ვიცით რომ მაინც აწვდენ სხვადასხვა მეთოდები სული რომ გავახსენოთ ნინოს მიუხედავად იმისა რომ სპიკერი მთავრობის არასდროს არ ყოფილხარ პრემიერის მადლობა რომ ბიზნესის პოზიცია გითხარი პრემიერის ან კონცერნები ან გულისტკივილი აბსოლუტური მე შეიძლება ამ წუთას არ გამოვდგე ძალიან ობიექტურ ესე ვთქვათ პიროვნებად რადგან მე მუშაობდი მასთან და 4 წლის განმავლობაში ძალიან ადმინისტრაციის ნაწილი ვიყავი თუმცა მისი ეს ღიაობა გულწრფელობა და მზაობა იმისთვის რომ პირადად ჩაერთოს აი სხვადასხვა როგორც იცის ხოლმე იწერდა ყველა იმ რაღაც გლობალურ თუ მცირე პრობლემას რომელიც ზუსტად ვიცი რომ ძალიან დიდი სრული აქვს რომ მოგვაროს. ერთია რამდენად სწრაფად გვარდება კომპეტენცია საჯარო სექტორში და მუნიციპალიტეტებში კვალიფიციური კადრების გადინება იმ სახელმწიფო პირობების ფარგლებში რაც დღეს გვაქვს. მე ვიცი ვიმუშავე და ურთულესი პროცესია დღეს რომ ჰარვარდიდან ჩამოსული და თუნდაც ჩვენი განათლების ცენტრის მიერ დაფინანსებული სტუდენტი აიძულო და წავიდეს თუნდაც საკუთარ სოფელში იმ მინიმალურ ხელფასზე და თავის მუნიციპალიტეტს სათავეში ჩაუდგეს და იდეა ეს არის ანუ ესე უნდა მოხდეს სხვა შემთხვევაში სულ კომპეტენციის პრობლემა გვექნება და სულ გადაწყვეტილების პრობლემა გვექნება და ყოველ შორის შეიძლება გაჩნდეს კორუფციის პრობლემაც თუ იქ ჩვენ ძალიან კვალიფიციური კადრები არ მივავლინეთ რა თქმა უნდა ძალიან დიდი სურვილი აქვს რომ ეს ყველაფერი გაამარტივოს და ხვდება რომ სხვანაირად ქვეყანა ვერ განვითარდება თუ ეს სასამართლო ხელისუფლება არ დაალაგდა მუნიციპალიტეტებში ბიუროკრატია არ მოიხსნა საჯარო სექტორი ძალიან სწრაფად ამისთვის აშენებს ბიზნეს სახლს ვიცით ყველამ ხო 2021-ში ნუ ეს გამოსავალი გამოჩნდა მე ხა მომხრე ვარ კიდე უფრო მეტი დიჯიტალიზაციის მე უფრო ასევე ძალიან მხარს დაუჭერდი სიამოვნებით რომ თუნდაც ეხლავე იყო შესაძლებელი იუსტიციის სახლების ბაზაზე დაიწყოს ეს პროცესები რაც 2021-ში ჩვენ უნდა მივიდეთ და ადგილზე მივიღოთ ეს სერვისი რასაც ბიზნეს სახლი ქვია თუმცა ნუ ყველას აქვს დღეს ის პრობლემა გან არ აკეთებენ უბრალოდ დროში შეიძლება რაღაცები გაიწელოს და ბიზნესისთვის დრო რამდენამეს ნიშნავს მე მგონი ეხლა ჩემზე კარგად გვერიცით თუ იყო იგივე პრემიერ-მინისტრის მთავრობის წევრობისგან ვიციყვნენ როგორ შეიძლება გაკეთდეს როგორ შეიძლება გაკეთდეს იყოს ზოგადი შეხვედრა და ნუ ეკოლოგიურ საკითხებზე უკვე ახლა შეერთებული უწყებების ფონზე რომელიც გახლავთ და ლევან დავითაშვილის უწყებაში სოფლის მეურნეობის უწყებაში იყო კონკრეტული გზავნილები თუ რას ვაპირებთ როგორ გააძლიერებთ და ყველას ჰქონდა ეს სიფრთხილე რომ გარემოსდაცვის სამინისტროს გაუქმების შემდეგ შეიძლება ისევ უფრო კატასტროფული ეკოლოგიური სიტუაცია რომელიც ყველას ბიზნესია ესახება თქვენ წარმოიდგინეთ მე პირდაპირ ვამბობ რომ ეკოლოგია დღეს დაბინძურებულია და ხარისხის სურსათის პრობლემატიკა და ეს გამონაბოლქვები და ნუ რაღაც არაადეკვატური ჰაერი რომელიც დღეს ქალაქში გვაქვს ნუ მე ვამბობ რეგიონებზე პირდაპირ აისახება ჩვენი შვილების ჯანმრთელობაზე ჩვენი შვილების ჯანმრთელობა ხდება ესე ვთქვათ რისკის ფაქტორი მე ეს პირდაპირ აისახება სადაზღვევო ინდუსტრიაზე საბანკო ინდუსტრიაზე ჯაჭვია ანუ ერთიანი რეაქცია რომელიც რა გითხრათ ანუ მართლაც რომ ზუსტად ეკოლოგიური ძალიან მკაცრი ხე არ უნდა მოიჭრას და ყველა უნდა იყოს სანქცირებული ვინც ამას გაბედავს აი ბორჯომის ტყე გახსოვთ როგორც
დაიწვა და იქ საერთოდ როგორ ხდებოდა ხის ჭრის საკითხი დღეს შეიძლება იდგეს კრიტიკულად და ამიტომ ეს გაგვაცნოლებან როგორ აპირებს ყველა ამ დეტალის ეს თქვა გავლას ინფრასტრუქტურის მინისტრმა ისაუბრა საკმაოდ ბევრი იმ ესე ვთქვა პროექტებზე რომელიც განხორციელდა და განახორციელებს უახლოეს დღეში რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესის გაფართოება ბიზნესის განვითარება ყოველთვის არის დაკავშირებული იმ სახელმწიფო რეფორმებთან რომელსაც ისინი აკეთებენ და ყველაზე მთავარი სურვილი რაც იყო ჩვენი მხრიდან გაჟღერებული და მათი მხრიდან საკანონმდებლო დონეზეც აუცილებლად სანამ ნებისმიერი კანონ პროექტის ან ინიციატივის გაჟღერება ან დამუშავება დაიწყება, სწორედ ამისთვის არის ბიზნეს ფედერაცია საკმაოდ სოლიდურ თანხას ვიხდით ბიზნესი იმისთვის რომ ამ ფედერაციამ ჩვენი სათქმელი მიიტანოს სახელმწიფო სტრუქტურებში, სწორედ უნდა მოხდეს მათთან შეჯერება. არ შეიძლება დღეს მიიღო ერთი კანონი, რომელიც თურმე აზიანებს რაღაც კონკრეტულ რომელიმე სექტორს და მერე გამოითხოვო ამ პირიქით. ამიტომ არსებობს რიას პროექტი, რომელიც ევროკავშირთან ერთად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვიცი რომ მუშავდებოდა ჩემი ყოფნის დროს ჯერ კიდე, ანუ არ შეიძლება კანონ პროექტი მიიღო ან ნებისმიერი ინიციატივა გააჟღერო, თუ მას არ ახლავს მთელი რიგი ეკონომიკური ეფექტების ანალიზი და ეს იყოს ესე ვთქვათ ინსტინქტური და არ იყოს ძალიან გრძელვადიან ინვესტიციებზე გათვლილი. ეს ისო პრობლემაა დღესდღეობით რომ არ არის. იცით ძალიან მოდით ვაღიაროთ და სიმართლე ვთქვათ რომ ეს პროცესი რომ მთავრობა უსმენს ბიზნესს და ხალხს მეტნაკლებად ძალიან შეცვლილია და ყოველწლიურად ეს პროგრესირებს. რა თქმა უნდა არის რაღაც გადაწყვეტილებები მცირე საშუალო დიდი, რომელიც შეიძლება საჭიროებდეს უფრო მეტ საზოგადოებრივი აზრის უფრო ფაქტიურად დაფიქსირებას და ისე როგორც ბიზნესის მხრიდან ძალიან სერიოზულ მუშაობას. თუმცა ის რომ არავის არ უნდა დამერწმუნეთ დღეს მთავრობაში რომ რომელიღაც კონკრეტული ბიზნესი რომელიც დღეს დოლარს ქმნის და რომელთაც ხალხის საქმდება გააჩეროს, მაგაში პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ. კიდევ ერთი საკითხი რომელიც დაგაინტერესებთ, იყო შრომის ბაზრის თემა, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ბიზნესი, ასევე ხელისუფლება და უამრავი პროფესიული სასწავლებელი გაიხსნა, ჩვენს უმაგას ვამბობთ რომ კონკრეტული დაკვეთა უნდა წავიდეს ბიზნესისგან. არ შეიძლება ასე გავხსნათ პროფესიული სასწავლებლები და ვიცახოთ რომ მოდით ახლა ისწავლეთ, მithumetes მცირე პატარა ერი ვარ, ძალიან რთულია პროფესიულ სასწავლებლებში ამდენი უმაღლესი სასწავლებლის გახსნის და არა და განათლების მინისტრმაც თქვა და პრემიერმაც გააჟღერა რომ ახლა ძალიან ისეთი აკრედიტაციის მიმართულებით იქნება კიდე მთელი რიგი ნორმები გატარებული. არ შეიძლება ქართულ ნებისმიერ დედას რო კითხოთ სად უნდა რომ ისმა შვილმა ისწავლოს, ნუ თქვენს პასუხი ჩემზე მეტად გაქვთ. რთულია ასე ვიღაცას უთხრა რომ არა შენ მოდი ახლა უმაღლესში არ ჩააბარო, პირდაპირ შემიძლია შეგასწავლო ძალიან კარგი და საინტერესო პროფესია, დურგლობა, კულინარია და რა თქმა უნდა, თუმცა ამ ხალხმა უნდა იგრძნოს რომ ეს მართლაც რეალურად შემოსავლის. არ შეიძლება მთავრობა მითხრას რომ ეს კარგია. მე უნდა ვიგრძნო, ჩემ თავზე უნდა გამოვცადო მე მოქალაქემ, მე კომპანიამ, რომელიც მსაც მჭირდება. დღეს მაგალითად ჩვენ კიდევ ერთ ახალ რაღაც რამოდენიმე ბიზნეს გარემოს ვიკვლევთ და პრაქტიკულად აგრონომებს ვერ იპოვით. ანუ სადაზღვევო რისკის დადგომის შემთხვევაში სწორად აგრორისკების შეფასებაზე ურთულესი სიტუაცია. ეს საკითხი ძალიან დიდი ხანია უკვე დგას და მთავრობაც იგივე განათლების სამინისტრო ბიზნესი გამდომით ლაპარაკობს რომ ეს თემა დაძრულია, იღებს ბიზნესისგან კონკრეტულ დაკვეთებს და ასე ამზადებს. ესე არ არის კიდევ თქვათ არ არის გარკვეული ბიზნესი კონკრეტული მაგალითად ალბათ უფრო ინდუსტრიული შინაარსის ბიზნესები უფრო მეტ დაკვეთას იძლევიან, ესე ვთქვათ როგორი ტიპის ხა ჩემ სექტორში სადაზღვევო მიმართულებით ვერანაირ დაკვეთას ვერ გავცემ ვერავის გადამზადებაზე ურთულესი სიტუაცია ამ მხრივ საკადრო აქ მართლა სპეციფიკურად გამოცდილება გჭირდება რომ მოხდეს, მაგრამ რაც შეეხება თქვათ ინდუსტრიულ მიმართულებებს, იგივე თქვათ სხვადასხვა სამშენებლო მიმართულებებს, ალბათ უფრო მარტივია, უფრო მჭიდროდ მოხდეს კომუნიკაცია განათლების უწყებასა და ამ კონკრეტულ ბიზნეს ფედერაციებს შორის, რომ დაკვეთა იყოს სწორი, სად უნდა გადამზადდეს ეს ხალხი, იგივე თქვათ აწარმოე საქართველოს შორისაც მთავრობა გრანტს გასცემს, იყო იდეა და პროექტი რომ ნამდვილად მოხდეს უკვე გადამზადებული ადამიანების შეთავაზება და აი ეს ციკლია, თუმცა ეს ციკლი არის დროში გაწერილი. შეუძლებელია რომ თქვათ რომ 20-20-ში ჩვენ ყველა აი 50-50-ზე გვეყოლება უმაღლესი დამთავრებული და პროფესიული განათლება მიღებული. პრაქტიკულად სწორი მოლოდინი უნდა შევიქმნათ ჩვენი ქვეყნის განვითარების. ვითხარი 2017-წეც ანუ კომპანიისთვის უკვე კომპანიას დავუბრუნდეთ, ანუ ვისარგებლებ იმითი რომ global benefit-ის ხელმძღვანელი ხარ აქ,
როგორ დახურეთ 2017 წელი და გამოწვევები 2018? მადლობა კითხვისთვის. გიორგი, საინტერესოდ დავხურეთ. სიმართლე გითხრათ, მე ყოველთვის მაქსიმალური მოლოდინებს ვქნი ჩემს ირგვლივ და შემდეგ პარტნიორების ირგვლივ და მე ძალიან მიხარია, რომ ეს მოლოდინები სრულად გავამართლეთ. 8 თვის განმავლობაში პრაქტიკულად დღეს უკვე 100-მდე, 150-მდე კომპანიის კორპორატიული მზღვეველი გახლავართ. 6800 კაცამდე ყავს დაზღვეული. დამერწმუნეთ, ეს საქართველოს ბაზრისთვის არის ძალიან კარგი ნაბიჯი. იანვრის თვეში ჩვენ პრაქტიკულად განვახორციელეთ როგორც სადაზღვევო, ასევე გადაზღვევის კომპონენტი, რომელიც აქამდე საქართველოში არ იყო, ესე ვთქვათ, პოპულარული, რომ ერთ-ერთ სადაზღვევო მოქმედ სადაზღვევო კომპანიასთან ერთად საკმაოდ დიდ პროექტში შევედით და ძალიან მომწონს ეს ამბავი. გეგმები გვაქვს ისეთი ფართო, როგორც ვთქვით, ანუ როგორც ვახორციელებთ ამ გეგმებს, ცოტა დავიწყეთ სადაზღვევო კულტურის მეტნაკლებად გამიჯვნა სამედიცინო დაწესებულებისგან და იმის თქმა, რომ ჩვენ ვართ ფინანსური ინსტიტუტი და არ ვართ სამედიცინო კლინიკა, უჭირს მოსახლეობას ამის აღქმა, თუმცა ვერ გებით, როგორც გსურს რომ ბაზარზე დავიმკვიდროთ ჩვენი იმიჯი, კმაყოფილება მეტნაკლებად არის, რადგან იცით საქართველოში სისტემა როგორ არის, თუ კმაყოფილო ყავს კლიენტი. ამ დროს 2018 რაზე შევაფასებთ, რა არის ის ნიშნული, რომელიც ჩვენ მინიმუმ ორჯერ გაზდას გეგმავთ, ანუ ამ წელს ძალიან ისეთი აქტიური ნახტომით გვინდა რომ წავიდეთ. ეხლა იცით რომ სავალდებულო მესამე პირთა სავალდებულო დაზღვევის ერთიანი სისტემა შექმნით. ესეც ძალიან დიდი სიახლეა სადაზღვევო ბაზრისთვის. პრაქტიკულად 17-მა სადაზღვევო კომპანიამ დავსხედით და რაც არასდროს არ მომხდარა, ერთიანი, ესე ვთქვათ, გაერთიანება შექმნით, რომელიც მოემსახურება საზღვარზე შემოსული ავტომანქანების, უცხოური ავტომანქანების მესამე პირების წინაშე პასუხისმგებლობის დაზღვევას. ეს არის ნაბიჯი, რითიც ჩვენ ვიწყებთ უკვე ლოკალურად საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედი ავტომანქანების აი ამ პასუხისმგებლობის დაზღვევის ციკლს. ზოგადად მიდის იქითკენ, რომ ეს ინდუსტრია როგორღაც უნდა განვითარდეს და გახდეს ნამდვილად მეორე ინდუსტრია ქვეყანაში, რადგან ამ სადაზღვევო, ესე ვთქვათ, რისკების მართვის და დაცვის გარეშე პრაქტიკულად ქვეყნის ეკონომიკა იტრიალებს ერთ ადგილას, გაიყინება და სიახლეები არის. ხა მეტროს მაგალითს ხვებოდი მუდმივად, ჩამოინგრა ეს მეტრო სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ ან მშენებელს რო ქონოდა პასუხისმგებლობა დაზღვეული, ან თავად მეტროს ქონოდა, იგივე თანხა აღარ მოგვიწევდა, რომ ჩაგვებრუნებინა ბიუჯეტიდან და უამრავ ახალ მეტროს ადგილს გავარემონტებდით, რომელიც დღეს საჭიროებს და პრაქტიკულად აი ამ რეჟიმში ვტრიალებთ ერთი და იგივე მიმართულებით. ასე რომ ინდუსტრიის განვითარების იმედი გვაქვს თავისთავად. არ არჩება 2018-ში სადაზღვევო ინდუსტრიაში. სტაბილურობა არ მხოლოდ სადაზღვევო ინდუსტრიაში, ზოგადად ქვეყნის ბიზნეს სექტორისთვის, ჩვენ გვინდა ვიყავთ, ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ რა ტიპის პროექტებს ახორციელებს საქართველოს მთავრობა, პარლამენტი, უნდა გაიდლაინი გქონდეს წინასწრებით, უნდა ეს იყო ჩვენი მიზანი ჯერ კიდე საჯარო მმართველობის რეფორმის და მე ხოლმე ვიჭრები ამ ორ ფუნქციას შეერთობლივად, უნდა ზუსტად ვიცოდე, უნდა მქონდეს დაპროგნოზირებული არა მხოლოდ 2018 წელი, არამედ 2020 წელი, მე თუ ჩემი კომპანიის ბიზნეს გეგმა 5 წლიანი პერსპექტივით მაქვს გათვლილი, აუცილებლად მე მესმის რომ ხომ მსოფლიოს ცვალებად ეკონომიკაში ძალიან რთულია რომ 5 წლები, მაგრამ ეს შეძლებადია ყველა კომპანია ასე მუშაობს. მინიმუმ სავალუტო რისკები, საგადასახადო რისკები, ეს ორი კომპონენტი, რომელიც მთავარია, ну, ჩემ ბიზნესისთვის ნაკლებად თქვა, არა, თუმცა სავალუტო რისკი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ განსაკუთრებით ექსპორტისთვის, იმპორტისთვის, ამ ბიზნესებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მინიმუმ 1 წლიანი პროგნოზით ვიცოდეთ რა რეფორმებს აკეთებს მთავრობა, პარლამენტი და რას ველოდებით და გჯეროდეს სასამართლო ხელისუფლების. ეს სამი კომპონენტი თუ მუშაობს, ბიზნესი იქნება წარმატებული. GBG-ს საკმაოდ წარმატებული სტარტის და დამკვიდრების გარდა, რაც ძალიან მაგარია ამ ბაზრისთვის და ამ სექტორისთვის, საერთოდ არ მიკვირს, რომ თან არ ადმინისტრაციისკენ, მაგრამ მაინც საჯარო სექტორისკენ გადაინაცვლეთ. სამოქალაქოც არის, ანუ საჯარო მაინც არ არის სახელმწიფო, ანუ მხედრობა და რაღაცა ამბავს. მოკლედ, ძალიან საინტერესო ორგანიზაცია ჩამოყალიბდა ნინა, რომელზეც მოასწარი TV Pirveli-ში საუბარი, მაგრამ ორგანიზაცია საინტერესოა დანიშნულებით, ძალიან წარმომადგენლობითი ბორდით, მიზნებისთვის. ეს არის ფაქტიურად ორგანიზაცია, რომელსაც ქვია ქალები მომავლისთვის. ნინა კობახიძე გახავთ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ეს არის ერთგვარი ბიზნეს გაერთიანება, სწორედ ლიდერი, მეწარმე ქალბატონებისა და არც ერთ შემთხვევაში ამიტომ დავიწყე ლიდერობით, ანუ აქტიური ქალბატონები, ვინც სხვადასხვა საქმიანობით არიან დაკავებულნი. მე მაინტერესებს მიუხედავად იმისა, რომ 2 თვე არის გასული, არა თუ იდეიდან
ფორმალური პროცედურების შემდეგ რა ეტაპზე ვართ და მათ შორის გეგმები 2018 წელს. ჩვენ დავაანონსეთ კიდევაც, ანუ 1 თებერვლიდან დავიწყებთ აქტიურ ოპერირებას, საკმაოდ მთელი რიგი სტრუქტურული ბორდის ცვლილება ჭირდებოდა, მოგეხსენებათ ეს ორგანიზაცია საშუალო, ასე ვთქვათ, 65 ქალს აერთიანებდა, მცირე და საშუალო ბიზნესს, ჩვენ ცოტა ავწიეთ, ესე ვთქვათ, ბორდის წევრების შემადგენლობა, ეს ხალხი გახლავთ ან მფლობელი ბიზნესის, ან საკმაოდ ტოპ მენეჯერები, ქალები, ანუ მოხსენით ქალ ბიზნესმენთა, მე დავარქვით ბიზნეს ლიდერთა, რადგან ეს არ არის შევიწროვებული. მიზანი არის ძალიან მარტივი, ჩვენ გვინდა ჩვენი საუკეთესო მაგალითით დავეხმაროთ და მივცეთ შესაძლებლობა ყველა ქალს საქართველოში იმისთვის, რომ უფრო მარტივად გამოავლინონ საკუთარი ნიჭი, შესაძლებლობები, დაიწყონ ბიზნესი, გახდნენ ბიზნესის ესე ვთქვათ, ბიზნესში სხვადასხვა პოზიციებზე, ხელი შეუწყოთ მათ განვითარებას, დავაკავშიროთ საერთაშორისო, გავუხსნათ საერთაშორისო ასპარეზი, მივცეთ უფრო კონკრეტული რჩევები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაიტანონ საკუთარი ბიზნესი, ესე ვთქვათ, გაყიდონ საკუთარი ბიზნესი და გამოიყენონ საკუთარი პლატფორმა. მე ვიცი, რომ დღეს ძალიან ბევრი ასოციაცია ასეთი, თუმცა დამერწმუნეთ იმ 10 ქალის გამოცდილება დღეს, რომელიც ჩვენ ბორდზე შევკრიბეთ, სულ რო ესე ვთქვათ, მხოლოდ პრობონო სისტემა იმუშაონ და უბრალოდ გვერდზე დაუთმნენ ამ ქალბატონებს, ძალიან დიდ ეფექტს მივიღებთ. გარდა ამისა, ასევე საჯარო ლობიზმი იქნება ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. ზუსტად დღეს თუ ქალი წუხს და აწუხებს საკუთარი ბიზნესის განვითარებისთვის და რაიმე შეფერხება აქვს, თუნდაც ბიუროკრატიული სასამართლო და ასე შემდეგ, ეს მხოლოდ ქალის პრობლემა არ არის. ეს გახლავთ ყველას პრობლემა, ვინც კი ბიზნესში ოპერირებს. აქედან გამომდინარე, ქალებს უფრო მარტივად და კარგად გვიყვარს ბოდიში გიორგი, არ გამომივა ახლა ეს რაღაც გენდერულად არ ჩამითვლი, კარგად გვიყვარს ესე ვთქვათ დაზუსტება, დაკონკრეტება, როგორ უნდა მოვაგვაროთ პრობლემა და სწორედ აქეთკენ მივდივართ, რომ ქალებს ჭირდებათ რაღაც გაერთიანება, რომელიც დაეხმარება მათ უფრო კარგად წარმოაჩინონ საკუთარი შესაძლებლობები. თებერვლიდან დავიწყებთ ესე ვთქვათ შეხვედრებს პოტენციურ წევრებთან, ჩვენ ვაპირებთ რეგიონალურ ჭრილში სხვადასხვა საპროექტო სამუშაოებსაც, თქვა სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან. უკვე მარტის თვე მოგეხსენებათ, მაინც არის ეს ქალბატონების ესე ვთქვათ თვე, მარტის თვეში. მარტის თვეში უკვე AFC-სთან ერთად ჩვენ სხვადასხვა ტიპის კონფერენციები გვაქვს დაგეგმილი, უკვე ესე ვთქვათ სავაჭრო სამოწყალო პალატის მეწარმე ქალებთან ერთად კონფერენციაში მივიღებთ მონაწილეობას. მოკლედ უფრო დიდ ასპარეზს გავხსნით იმისთვის, რომ ახალმა ქალბატონებმა დაიწყონ ბიზნესი, იმ ქალებმა, ვისაც საკუთარი ბიზნესი აქვთ, უფრო მეტი გაფართოება და შესაძლებლობა მიიღონ. დღეს არ არის თავმოყრილი ამბავი იმის შესახებ, თუ როგორ შეგიძლია სარგებელი მიიღო როგორც სახელმწიფოსგან, ასევე ანუ ამბავი უნდა, ესე ვთქვათ, მოუყვეთ ამ ადამიანებს, რა ბენეფიტები შეიძლება მიიღონ მათ სახელმწიფო პროექტებით, DCFTA-ით, თავისუფალი სავაჭრო ზონებში ოპერირებით და ასე შემდეგ, ამას მოუყრით თავს და ის რა გზაც ჩვენ გავიარეთ, მეტნაკლებად წარმატებით, იმისას გავატარებთ ძალიან ბევრ ქართველ ხალხს. წარმატებები. ნინა კობახიძე, სადაზღვევო კომპანია Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორი. მადლობა მას მობრძანებისთვის, საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის. მოკლე რეკლამა დავაგრძელებთ ჩვენი გადაცემას. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ ევროკავშირთან საჯარო შესყიდვების სფეროში ეტაპობრივი დაახლოების პირველი ფაზა დაასრულა. წინ კიდევ 4 ეტაპია, რომელიც 2022 წელს უნდა მორჩეს. ამ ეტაპისათვის 2017 წლის ბოლოს პირველი ფაზის წარმატებით დასრულების შემდეგ გათვალისწინებულია ევროკავშირის ქვეყნების საჯარო შესყიდვების ბაზრის ეტაპობრივი გახსნა. რა შესაძლებლობებს იძლევა ეს ეტაპი, რა გავიარეთ და რა დაგვრჩა ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. ნამდვილად საინტერესო საუბარი გველის წინ, მით უმეტეს რომ პირველი ფაზის დასრულების შედეგად საქართველოს ევროკავშირის სახელმწიფო ტენდერების პლატფორმას შეუერთდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირის საჯარო შესყიდვების ბაზარი საქართველოსთვის თუ ნაწილობრივ მაინც გაიხსნება, რა დონეზე როგორ რით შეუძლია ისარგებლოს ქართულმა მეწარმეებმა, ქართულმა ისტაბლიშმენტმა, ამას კახა დემეტრაშვილი გვეტყვის, იგი სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეა, მას თქვენთან ერთად მივესალმები. გამშვიდობის. წარმატებულ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დავიწყოთ ვალდებულებით, რომელიც ქვეყანას აქვს აღებული, მაგრამ რომელმაც შექმნა შესაძლებლობა. რა ტიპის შესაძლებლობაა ეს, ბატონ კახა, და რა დოზით არის იგი ხელმისაწვდომი წელსვე?
ასოცირების ხელშეკრულების მთელი ერთი თავი და უშველებელი დანართი ეძღვნება საჯარო შესყიდვების სფეროს. საჯარო შესყიდვების სფერო აღიარებულია, რომ არის უკვე თანამედროვე ლიტერატურით ეკონომიკის დარგი დამოუკიდებელი შარშან წინ მონაცემებით 4 მილიარდზე მეტი იყო საქართველოში საჯარო შესყიდვების ბაზარი 12%-ია GDP-ს. მსოფლიო მასშტაბით ითვლება ნორმალურ ციფრად 15-დან 20%-მდე, როდესაც GDP-ს 15-დან 20%-მდე მოდის სახელმწიფო შესყიდვებს. ევროკავშირის ბოლო მონაცემებით თვითონ ევროკავშირში ეს არის 14%. ევროკავშირის ქვეყნების ჯამური GDP 15 ტრილიონ ევროს აღემატება. 2 ტრილიონ 100 მილიარდ ევროზე მეტია ევროკავშირის საჯარო შესყიდვების ბაზარი. 500 მილიონიანი მოსახლეობის მქონე ბაზარზე ჩვენს ეკონომიკას, ჩვენს ეკონომიკურ აგენტებს შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით ჩვენს ქვეყანაში გაგიკვირდებათ ალბათ, მაგრამ არის 500.000-მდე მეწარმე სუბიექტი. 500.000 ნახევარ მილიონამდე კომპანია დიდი, მსხვილი, პატარა, ინდმეწარმე, ფიზიკური პირი, რომელიც ეწევა ბიზნეს საქმიანობას და აი ამ ჩვენს ნახევარ მილიონიან არმიას ბიზნესმენებისა თუნდაც 1-მა, 2-მა, 3-მა, 5-მა კომპანიამ წარმატებულმა რომ შეაღწიოს აი ამ 2 ტრილიონიან ევროიან ბაზარზე და მიაწოდოს ჯერ საქონელი, თუნდაც საქონელი, ხარისხიანი საქონელი, კვების პროდუქტი, მაგიდა ადგილობრივი, არ ვიცი, სათამაშო ლედნათურები, თბილისში შესანიშნავი წარმოება არის ევროპული ხარისხის და ასე შემდეგ. ტელევიზორები, თუნდაც და ასე შემდეგ, თუნდაც მიაწოდოს და შეიჭრას აი ამ პატარა ბაზარზე, გაჩნდება უნიკალური საშუალება ახალი სამუშაო ადგილების შექმნის, დოვლათის შემოტანის, ახალი გადასახადების. ეს ის საინტერესო შემთხვევა, როდესაც საჯარო პოლიტიკაში რეფორმები, სახელმწიფო შესყიდვების სფერო არის აღიარებულია სახელმწიფო ფინანსების მართვის რეფორმის ნაწილია. სახელმწიფო ფინანსების რეფორმები თუ როგორ შეიძლება დაეხმაროს ჩვენ ექსპორტის ზრდას. და ზუსტად აი ამით იყო განპირობებული პირველი ფაზა არის 14 წლიდან 17 წლამდე, 14 სექტემბრიდან 17 სექტემბრამდე და აი ამ პირველი ფაზის ვალდებულებებში ჩვენ გვეწერა ასოცირების ხელშეკრულების აი ეს ერთ დიდ თავში და ერთ დიდ დანარჩი გვეწერა უამრავი ვალდებულება, რაც უნდა შეგვესრულებინა. სახელმწიფო სექტორში რეფორმირებით, სახელმწიფო ფინანსების მართვის სფეროში რეფორმირებით. რომ მივაწოდოთ, მართლაც ეს არაჩვეულებრივი პროდუქცია, ზოგიერთი მართლა არის, მან ალბათ რაღაც პროცედურები უნდა გაიმარჯვოს, ან იქ რომელიმე კომპანიასთან უნდა მოვიდეს შეხებაში, რა გზა არის? მოგახსენებთ? ან სანამ მივა კონკრეტულ მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე, რომელიც კონკრეტული ტენდერის არის ამ შემთხვევაში გამოცხადებული. მარტივად არის საქმე. და კარგია რომ მომეცეს საშუალება რომ თუნდაც ჩვენს ბიზნეს საზოგადოებას ეს ვამცნოთ თქვენი ეთერით, ბევრად მარტივად არის საქმე. ესე იგი არსებობს გარკვეული პროცედურა ამჟამად ჩვენი მთავრობა აწარმოებს მოლაპარაკებებს ევროკომისიასთან. დეკემბრის ბოლოს შედგა DCFTA-ის მმართველი კომიტეტის სტომა თბილისში. იანვრის ბოლომდე თებერვალში სავარაუდოდ ეს მოლაპარაკებები დასრულდება და ესეთი პროცედურა ჯერ არ ქონია ევროკომისიას და ევროკომისია, როდესაც სრულად ოფიციალიზება მოხდება ამ აღიარების ჩვენი ვალდებულებების შესრულების. და ეს ჩვენი ვალდებულებები იყო კანონებში ცვლილებები, იყო ათობით ნორმატიული აქტი, შეიქმნა ელექტრონული სერვისი. აი ეს რევიზია მოხდა უკვე დეკემბრის ბოლოს. ჩვენ მონიტორინგის მისიები ჩამოგდიოდა ყოველ წელს. ეხლაც ველოდებით თებერვალს, 13 თებერვალს ველოდებით მონიტორინგის მისიას. ეს დასრულდება კონკრეტული კომპანია, ავიღოთ ლედნათურების წარმოებელი კომპანია, რა პროცედურების გავლა საჭიროებს იმისათვის, რომ მაგალითად გერმანიაში ან იტალიაში გამოცხადებულ ტენდერში მიიღოს მონაწილეობა. დიახ, ამას მოგახსენებდით. შესაბამისად, ევროკომისია 2 წელიწადში ერთხელ ცვლის მონეტარულ ზღვრებს. ანუ არსებობს რთული სისტემა მონეტარული ზღვრების, მაგალითად საქონელზე ცენტრალური ხელისუფლების ორგანოების, მაგალითად ჰოლანდიის. ან სერვისზე მუნიციპალიტეტის რომელიღაც გერმანიაში, ან სამშენებლო სამუშაოზე სახელმწიფო საწარმოსი დანიის.
და აქ არსებობს მონეტარული ზღვრები, რომელიც ჩვენ საიძია, ჩვენ ამას ვამცნობთ, გვაქვს დიალოგი ბიზნესთან, ამას ვატყობინებთ და კიდევ უფრო შევატყობინებთ და შესაბამისი მონეტარული ზღვრებს ზევით გამოცხადებული ტენდერები არის ხელმისაწვდომი ერთიან ევროპულ პორტალზე. TED მარტივია TED. ამ პორტალზე თუ ქართული კომპანია აკმაყოფილებს იმ სპეციფიკაციებს ელემენტარულ ჩვენ არანაირი ვალდებულება იმის შემდეგ როდესაც ეს მონიტორინგის მისია მოლაპარაკებები ევროკომისიის კოლეგებთან დასრულდება და ევროკომისია გამოსცემს მათ შიდა რეგულაციას ანუ თვითონ ჯერ არ აქვს შემუშავებული ეს პროცედურა რომ აღიარონ საქართველოს ვალდებულებების შესრულება საჯარო შესყიდვების სფეროში პოზიტიურად დადებითად და მიღებულად ამის შემდეგ რაც დადებითი შეფასება უკვე არის ვერბალური და მოხდება ალბათ ამის ოფიციალიზება ამის შემდეგ ყველა 28 ქვეყნის მხოლოდ ცენტრალური ხელისუფლების ორგანოების მიერ ამ ფაზაში და 19 წელს უკვე ყველა დანარჩენის ანუ ეხლა პირველი ფაზის შედეგი ანუ მათ მხრიდან ესე ვთქვათ ჟესტი გავაკეთოთ იმისთვის რომ 19 წლისათვის მოვიგოთ კიდევ უფრო მეტი და ბევრია 10 ჯერ მეტია გასაკეთებელი ანუ ეს იყო ზუსტად დაახლოების აპროქსიმაციის ფაზა ისევ საკანონმდებლო ცვლილება უამრავი ცვლილება არის საკანონმდებლო მომზადებული სააგენტოს აქვს მომზადებული საერთოდ ახალი კანონპროექტი არის მომზადებული უამრავი ცვლილება არის ათობით შესატანი არსებულ კანონმდებლობაში მეორად კანონმდებლობაში ახალი ელექტრონული სერვისები უნდა დაინერგოს სრულიად ახალი პროცედურები და პროცესები რაც ჩვენთან არ იყო ამჟამად უამრავი გიგანტური სამუშაოა სექტემბრამდე 19 წლის მაგრამ ნიშნავს თუ არა ეს რომ სრულფასოვნად არსებული ფისეს რიგის გათვალისწინებით ქართული მეწარმეებისთვის ეს ყველაფერი ამუშავდება 2019 წლის ბოლო დეკადაში მე იმედი მაქვს რომ თუ ყველაფერი ისე წავიდა როგორც იმედი მაქვს რომ უახლოეს თვეებში ეხლა ჩვენზე აღარ არის დამოკიდებული არაფერი ჩვენ ყველაფერი ჩვენ მთავრობამ და პარლამენტმა საქართველოს პარლამენტი იყო აქტიურად ჩართული კარგად ესმოდა იქნა რამდენიმე კანონი მიღებული ახალი ცვლილებები უпроსორედ ჩვენს კანონმდებლობაში და ასე შემდეგ ანუ საქართველოს მხარემ გააკეთა ყველაფერი რაც შეეძლო ეხა მიდის მოლაპარაკებები რუტინული ბიუროკრატიის დონეზე ევროკომისიის კოლეგებთან, რათა მათ ოფიციალიზება გააკეთონ ამ დადებითი შედეგის და მერე მიიღონ რეგულაცია და მერე როგორც ხდება ევროკომისია ბრიუსელი ატყობინებს 28-ვე მთავრობას, რომ საქართველოს კომპანიებს ეკნებათ საშუალება ავტომატურად. ამჟამად ეს ბაზარი დახურულია. ამ ბაზრის გახსნის გარდა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შესაძლებლობა და მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, მაგრამ მეორე მხრივ იცვლება საქართველოს ბაზრისთვისაც რამე, ანუ ეს ცვლილებები კანონში, რომელიც ამ ყველაფერს გულისხმობს, ის სიახლეები, რომელიც რეალურად ამეტყ რამდენად ჩვენთვის ადგილობრივი ტენდერებისათვის მოხდა რეალურად ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, უკეთესია ჩვენ ბუნებრივია ქონდა უამრავი გამოწვევა, იყო უამრავი პრობლემა და სავარაუდო და ეს ხდება დახვეწა. აპროქსიმაცია ნიშნავს საუკეთესო მსოფლიო სტანდარტებს, საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკასთან და არსებულ ევროპულ კანონმდებლობასთან, არსებულ პროცედურებთან და პროცესებთან, რაც დავარია. არა მარტო კანონმდებლობასთან, კანონმდებლობა ქაღალდებია. თუ ის არ არის რეალიზებული. კანონმდებლობის ნორმების რეალიზება ხდება პროცედურებში, პროცესებში, ელექტრონულ სერვისებში. აი მათთან აი ამ მოწინავე პრაქტიკის გაზიარება, გაფართოვება. მაგალითად, თუ სულ რამდენიმე წლის წინ არსებობდა საქართველოში ეგრეთ წოდებული ერთი პროცედურა ელექტრონული ტენდერების, ეხლა ამჟამად გვაქვს 6 ალტერნატიული, ჯამში 10. აი ეს ამან შექმნა ახალი საშუალებები, უფრო ფართო საშუალებები. ხარისხი არის ხოლმე ხშირად დისკუსიის თემა, პრობლემების მიზეზი და ხშირად ისეთი შედეგების სათავე, როგორცაც ვხედავთ განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში. ანუ ამ ეს ცვლილებებით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე პროცესები და არა მხოლოდ ფურცელზე დაწერილი კანონები, რამდენად ახდენს გავლენას ამ ყველაფერზე. ერთია შესაძლებლობა, თქვენც ახსენეთ, რომ ფურცელზე დაწერილი არაფერი იქნება, თუ ის არ განხორციელდება. რამდენად
რეალობას გვიცვლის ეს მინდა გადაუხვიო რა სულ ოდნავ უკან დავბრუნდეთ თქვენ პროფესიონალები ბრძანდები და ალბათ ამავე სტუდიაში ძალიან ბევრჯერ გაგიგიათ ეს ყბადაღებული თემა რომ ჩვენ იაფად სახელმწიფო ტენდერების მეშვეობით აი იაფად რა ვქნათ ფასი იაფი შემოგთავაზა და იმან გაიმარჯვა და ხარისხი ვერ უზრუნველყავით მოგეგეთ რომ შლიან ტენდერებს სწორედ ამ ფასის გამო როცა არ აკმაყოფილებს კომპანია არის სტერეოტიპი საქმეში არ ჩახედული ადამიანების ეს არის ტყუილი და ესე არ არის აი როდესაც ერთი პროცედურა არსებობდა რამდენიმე წლის წინ ელექტრონული ეგრეთ წოდებული რევერსული აუქციონის როდესაც თქვენ გინდათ იყიდოთ ეს ჟურნალი ან ეს კომპიუტერი და გთავაზობთ 10 კომპანია და იწყებს ვაჭრობას და ჩამოდის დაბალ ფაზზე მაშინაც შემსყიდველ ორგანიზაციას თუ სწორედ ქონდა დაწერილი ტექნიკური სპეციფიკაციები სატენდერო დოკუმენტაცია საკვალიფიკაციო მოთხოვნები მაშინაც თქვენ მიიღებდით შედეგს ხარისხიან პროდუქტს და მით უმეტეს ეხლა როდესაც ჩვენ დავამატეთ 5 ახალი პროცედურა რომელსაც სადაც არის საშუალება გაითვალისწინოთ სასიცოცხლო ციკლი ფასის და ხარისხის შეფარდება თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ საუკეთესო ნივთი ბევრად ზვირად ვიდრე სხვა თქვენმა კონკურენტმა ანუ ეს არის მცდარი სტერეოტიპი ვინც არ იცის რა ხდება გადახედეთ წაიკითხეთ გვესაუბრეთ ჩვენ არსებობს ჩვენ პროცედურა ქვია შესყიდვის პროცედურა ეს არის ერთობლიობა პროცესების როდესაც თქვენ ირჩევთ თქვენ შემსყიდველ ორგანიზაციას თქვენ ხართ თქვა ხარაგაულის გამგეობაში მუშაობთ ხართ გადაწყვეტილების მიმღები და გადაწყვიტეთ რომ გინდათ სკოლისთვის იყიდოთ მერხები თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ შეირჩიოთ ჯერ ისეთი პროცედურა სადაც საერთოდ არ იქნება რევერსული აუქციონი და შეირჩიოთ თუნდაც ისეთი პროცედურა სადაც მოხდება პრეკვალიფიკაცია საუკეთესო კომპანიების და მერე მოხდება ფასთა ვაჭრობა აი მაგაზე მიდის საუბარი რეალურად აი მაგალითად ავიღოთ სექტორი ინფრასტრუქტურული სექტორი არის საუბარი გარდა უცხოური კომპანიებისა ძირითადად ჩინური და თურქული რომლებიც უპირატესობას ანიჭებენ მათ დაბალი ფასის გამო ხარისხი თემა აქ არის კიდევ მეორე რაც საკმაოდ ხმაურიანი თემა ისმის კომპანიები იგებენ რომლებსაც არ აქვთ არანაირი პორტფოლიო და ისტორია ეს არის ეგრეთ წოდებული კომპანიები რომელიც სპეციალურად ამ ტენდერისთვის არიან დანიშნული არის თუ არა ეს კრიტერიუმი ესეც ჩვენ აუცილებლად გავაგზავნებთ ამ თემებზე საუბარს მე დღევანდელი ის არ არის ამისთვის მაგრამ დღევანდელი ჩვენი თემა არ არის მაგრამ ბუნებრივი რადგან აქ ვარ გიპასუხებთ ვიმეორებ ეს არის ისევ და ისევ შემსყიდველი ორგანიზაციის მიერ დაწერილი სატენდერო დოკუმენტაციის პრობლემა თქვენ სატენდერო დოკუმენტაციაში თუ ჩაწერთ რომ მას სჭირდება ეს და ეს კონდეს კვალიფიკაცია კონდეს ამდენი წლის გამოცდილება კონდეს ამდენი რეკომენდაცია აი რაც ინფრასტრუქტურულ პროექტებს შეეხეთ ახალი რეგულაციებით თქვა მილიონზე მეტ ტენდერებს სამშენებლო სამუშაოებში დაჭირდება გარკვეული წინაწლების ფინანსური აუდიტის ეს იქნება მინიმალური მოთხოვნა სულ რამდენიმე დღის წინ 2 დღის წინ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ოფიციალური განცხადება გააკეთა ჩვენ საიტზე გთხოვთ გაეცნოთ ამის შესახებ ანუ საქართველოს მთავრობა ერთის მხრივ ღებულობს ახალ საკანონმდებლო ნორმებს აწესებს ახალ პროცედურებს და ახალ პროცესებს რათა შემოიღოს ფართო სპექტრი თქვენ გქონდეთ არჩევანი რომ გამოიყენოთ გამორიცხოთ ესეთი საშუალებები ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ჩვენ გამუდმებით კვალიფიკაციას უმაღლებთ იმ ადამიანებს შემსყიდველ ორგანიზაციებში საქართველოში არის გაგიკვირდებათ ასევე 4472 შემსყიდველი ორგანიზაცია 4472 სადაც ზოგიერთ უწყებაში დეპარტამენტებია უშველებელი სადაც ათობით ადამიანი მუშაობს და ეს წარმოიდგინეთ არმია 20000 კაცი 10000 ადამიანზე მეტი 40%-ია საუბარი GDP-ს და იქნება ხო და შესაბამისად ამ ადამიანებს ჭირდებათ კონსულტაცია დახმარება ჩვენ სასწავლო ცენტრი შევქმნით 14-ში უშვებთ უამრავ სახელმძღვანელოს მეთოდურ მითითებებს რეკომენდაციებს მე პირდაპირ ეთერში გითანხმებით რომ DCFTA-ის თემა აუცილებლად უნდა გავაგზავნოთ რომ იცოდეს თემატიკა ყველამ და თქვენ სამსახურთან ერთად გავაგზავნებთ დეტალებში საუბარს ახლა თქვენგანაც ის გამოწვევაა რომ მოდი მეტი ვისაუბროთ ამ თემაზე დიდი მადლობა წარმატებები კახა დემეტრაშვილი სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეებს სტუმრობდა ცოტაც მოითფინეთ და უკვე ლიკა ქარდავას რუბრიკაც მოადგა საქმიანი დილას მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ ბატონ კახა მადლობა მადლობა ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ლიკა ქარდავას დეველოპერული რუბრიკით. პროფიტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს ზურაბერის თავს, რენტალსის დამფუძნებელს და მმართველ პარტნიორს და მარიამ დემურიას საქართველოს რეალტორთა ასოციაციის აღმასრულებელ მენეჯერის მასწავლებლებს. ერთ ძალიან საინტერესო ამბავზე უნდა შედგეს საუბარი, წინასწარაც ვიცი. სულ რამდენიმე დღის წინ ჰოლიდეი თბილისში საქართველოს რეალტორთა ასოციაციის მიერ ორგანიზებულ სხდომაზე უძრავი ქონების სფეროს წარმატებული კომპანიები, საერთაშორისო ორგანიზაციების და მომიჯნავე პროფესიების წარმომადგენლები ერთად შეიკრიბნენ. აი სხვა ყველაფერი დააჩერზე უკვე ლიკა და მისი სტუმრები მოგეყვებიან. ლიკა დილამშვიდობის მოსწავლე. ანა დილამშვიდობისა, მიხარია შენი დაბრუნება, ერთად ვაგრძელებთ, ისევ საინტერესო. მიხარია რომ შეუძლია ტრადიცია არ იყვება. იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრ საინტერესო ამბებს მომიყვები უძრავი ქონების სფეროზე, იმ კონტინენტის შესახებ სადაც იმყოფებოდი. ჩვენც დაგახვედრეთ საინტერესო ამბები საქართველოში და აი ამ ამბების მთავარი, ასე ვთქვათ, მოქმედი გმირები ჩვენი სტუმრები არიან. როგორც აღნიშნე, იანვარში ჩატარდა პირველად 4 წლის ასოციაციის შექმნიდან 4 წლის ისტორიის მანძილზე ჩატარდა პირველი ღონისძიება, რომელმაც გამოავლინა წლის საუკეთესო საბროკერო კომპანია და ასევე წლის საუკეთესო ბროკერი. უფრო დეტალურად ღონისძიების შესახებ, ასოციაციის საქმიანობის შესახებ თავად სტუმრები მოგვახსენებენ. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ზურა რომ ხარ ჩვენი სტუმრები და გვესაუბრებით აი ამ საინტერესო ახალ და სფეროსთვის ძალიან ისეთ დიდ გამოწვევაზე. გისმენთ მარიამ თუ შეიძლება მოგვიყვეთ დეტალურად რა სითვალისწინებდა ეს ღონისძიება, რატომ გადაწყდა აი ამ ღონისძიების გამართვა, ანუ ორი მიმართულება ქონდა, ერთი მიმართულება მიზნად ისახავდა ბიზნეს შეხვედრას, რომლის მთავარი თემა იყო საბროკერო სფეროს, როგორც ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი კატალიზატორის როლის წინ წამოწევას და მეორე იყო უშუალოდ დაჯილდოების ცერემონიალი. ორივე მიმართულებით თუ შეიძლება გვიამბოთ აი ამ ღონისძიების შესახებ. ამ ღონისძიებამ მოგვცა იმის საშუალება, რომ ჩვენ უძრავი ქონების სფეროში წარმატებულ კომპანიები და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები შეხვედროდნენ ერთმანეთს და არაფორმალურ გარემოში ესაუბრათ ასოციაციის მიერ განხორციელებულ პროექტებზე და ასევე სამომავლო გეგმებზე. და მეორე ნაწილი იყო ჩვენი დაჯილდოების ცერემონიალი, იყო აქ წლის ბროკერი და წლის კომპანია, რომელიც გაიმარჯვა ზურა ერისთავმა როგორც წლის ბროკერი და ასევე კომპანია რენტალსმა. ასევე კიდევ ერთი ჯილდოც ჰქონდა ასოციაციაში შეტანილი წვლილისთვის. ეს გადაეცა ვაჟა მებაღიაშვილს Nobel Real Estate-ის დამფუძნებელს. არ იმყოფება ჩვენთან ეთერში, ულოცავთ Nobel Real Estate-ს. ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან გვჭირდება ჩვენი წევრების აქტიურობა. არ არის ეს მარტო წევრად არ ვთვლით, არიან ჩვენი პარტნიორები ამ ასოციაციის და მათი აქტიურობა ძალიან ხელს გვიწყობს, რომ მივახციოთ იმ გეგმებს, რაც დასახული გვაქვს როგორც ასოციაცია. ძალიან საინტერესო დასაწყისია და მარიამ მაინტერესებს ის კრიტერიუმები, რითაც მოხდა კომპანიების, ასე ვთქვათ, შერჩევა და მათი გამარჯვების გამოცხადება. რა იყო ეს კრიტერიუმები და რამდენად დაუშვათ აი ამ კრიტერიუმებზე იყო წინასწარ, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ასოციაციის წევრებთან. როგორც პირველი წელი რაც ვატარებთ ამ ჩავატარეთ ეს დაჯილდოების ცერემონიალი, მხოლოდ ერთი კრიტერიუმით იყო ეს არჩეული, იყო და ფინანსებთან დაკავშირებით შემოსავლები კომპანიის და ბროკერის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო. როგორც ვიცით, ანუ რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მეტი კრიტერიუმიც არსებობს ამისთვის. ჩვენ ჩავთვალეთ წელს, რადგან პირველი იყო ეს იმისი მაჩვენებელია, რომ
თვითონ კომპანია ისე მუშაობს, რომ გამჭირვალედ და რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება მომავალ წლებშიც გვინდა რომ ჩავატაროთ ეს დაჯილდოება და რა თქმა უნდა დამატებით კრიტერიუმს სამომავლოდ გავითვალისწინებთ. ძალიან კარგი. სულ თქვენ როგორც გამარჯვებული კომპანიის წარმომადგენელი, ანუ თავად კომპანია რენტალსიც გახდა წლის საუკეთესო საბროკერო კომპანია და პირადად ზურა გახდა წლის საუკეთესო ბროკერი. ანუ ის კრიტერიუმი, რითაც მოხდა თქვა შენი კომპანიის შერჩევა, რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ამ კრიტერიუმით ხდებოდეს თქვა კომპანიის გამარჯვების იდენტიფიკაცია და ხო არ არის თქვა იგივე ამ ღონისძიების მთავარი თემა რაც იყო რომ საბროკერო კომპანიებმა რეალურად შეიძლება დასაქმებაში შეიტანონ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი და ეკონომიკურ ზრდაშიც. ანუ რა მესიჯია ეს და როგორ ხედავთ თქვენ ამას, ანუ აი ამ კრიტერიუმის რამდენად მნიშვნელოვანია ამის წინ წამოწევა და გამჭვირვალედ მუშაობის, ასე ვთქვათ, პროპაგანდა აი ამ სექტორში. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ყველას მოგესალმებით. ძალიან მიხარია რომ, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია და დიდი პატივია რომ ჩვენ ეს პრიზი ეს იყო ასოციაციის პირველი ასეთი დაჯილდოება და ჩვენ მოვიგეთ თან ორ კატეგორიაში, ორ ძირითად ბიზნეს კატეგორიაში, როგორც ბროკერის, ასევე თვითონ კომპანიის სახით. კრიტერიუმები მარტივი იყო ამ ეტაპზე, ეს იყო მხოლოდ საბანკო ანგარიშზე ასახული თანხის მიხედვით, როგორც საბროკერო კომპანიის, ასევე უშუალოდ ბროკერის ანგარიშზე ასახული თანხები და ამ ორი კრიტერიუმით ასე აღმოჩნდა ჩემდა გასახარად რომ ჩვენ გავემარჯვეთ. არ არის დასამალი ის საკითხი რომ ჩვენთან ეს სფერო მიუხედავად იმისა რომ ალბათ 20-30 წელი არსებობს მაინც ძალიან ჩრდილოვანია და ბევრი კომპანია ამითი თავს ვერ მოიწონებს. შესაბამისად ჩვენი მიზანიც სწორედ ამ ასოციაციაში ერთ-ერთი მიზანი მთავარი აი ასეთი ნომინაციების ასე ვთქვათ დასახელების გამოვლენის სწორედ ის იყოს რომ გაჩნდეს მოტივაცია კომპანიებში, ბროკერებში რომ მათი შემოსავლები იქნეს ასახული მათ საბანკო ანგარიშებზე, რაც იქნება დადასტურებადი. ამით რას ველოდებით? ერთი, რა თქმა უნდა, ის რომ გაიმარჯვებს საუკეთესო და ეს მისთვის პატივია და საქმისთვის კარგია. მეორე ის რომ ზოგადად კონკურენცია აიწევს და ის კომპანიები, რომლებსაც არ სხვენია თავისი ასე ვთქვათ საბანკო ანგარიშების გამოქვეყნება და ერთგვარად ეამაყებათ, თუ ასეთი კომპანიების რაოდენობა გაიზრდება, ამითი მთელი დარგი მოვიგებთ ჩვენ ბროკერები, მოიგებს საზოგადოება, მოიგებს ეკონომიკა და მოიგებს ქვეყანა. მარიამ, თქვენ იმისთვის რომ ეს მიზანი იქნეს მიღწეული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა. ყველა ვიცით რომ ამ სფეროში დგას ეს პრობლემა, ძალიან დიდი ნაწილი ვთქვათ, ბევრი ასე ვთქვათ ბროკერებისა იმყოფება ასე ვთქვათ ჩრდილოვან მხარეს, მათი შემოსავლები არ არის აღრიცხული და ეს არა მარტო ვთქვათ ეკონომიკური თვალსაზრისით აფერხებს სექტორის განვითარებას, არამედ ძალიან ბევრ წინააღმდეგობებს ქმნის იმისთვის რომ ჩვენ დავემსგავსოთ ძალიან ბევრ ცივილიზებულ, ასე ვთქვათ, ქვეყანას, სადაც ბროკერები არიან ლიცენზირებულები, ბროკერის პროფესია არის ძალიან პრესტიჟული, ბროკერის საიმედოობის ხარისხი საკმაოდ მაღალია, ბროკერისგან მიღებული მომსახურების გარანტიები მომხმარებელს აქვს მაღალი და ასე შემდეგ. როგორ უნდა მივიდეთ აქამდე, რა ნაბიჯები უნდა გავიაროთ და როგორ ხედავთ თქვენ ასოციაციის როლს აი ამ მიზნებამდე მისვლაში? ასოციაცია, როგორც იცით, არის გაერთიანება უძრაქვენებაში ჩართული კომპანიების. მე ამ განხრით ინგლისშიც მიმუშავია რამოდენიმე წელი და ბევრად უფრო განვითარებულია ეს სფერო. თქვენი გამოცდილება ძალიან საინტერესო და გამოსადეგი იქნება ამ ბაზრისთვის. იმედი მაქვს. მრავალწლიანი გამოცდილება გაქვთ ამ სფეროში. ეს სფერო განვითარებული არის, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება კანონმდებლობითაც არის დაცული და სახელმწიფო სტრუქტურებიც არიან ჩართული. ასოციაცია მუშაობს იმაზე, რომ ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც მუშაობთ, სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ არსებობდეს რაღაცა რეგულაციები, არსებობდეს ბევრს მუშაობთ ტრენინგ ცენტრებთან დაკავშირებით, რომ იყოს რაღაცა სტანდარტები შეიქმნას სამუშაოდ, ასევე შექმნა ასოციაციამ ეთიკის კოდექსი, წესები, რეგულაციები სამუშაო, რომ ეს საერთაშორისო სტანდარტები დამყარდეს და
კომპანიების მუშაობას გამოჯობესდა. ძალიან კარგი. დღეს ვინ არიან თქვენი წევრები და რამდენად გეგმავთ წევრების შემადგენლობის გაზრდას? რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოთამაშე, რომელიც ამ ბაზარზეა წარმოდგენილი, იყოს თქვენთან ერთად და აი ამ სფეროზე ერთიანი ძალებით ზრუნავდნენ, ასე ვთქვათ, თქვენი დახმარებით. ჩვენ ყავს დაახლოებით 21 კომპანია, ვინც ჩართულია ამ უძრაობასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის დამატებით გაწევრიანება სხვა კომპანიების და მათი ჩართულობა და აქტიური წევრები გვასაჭიროება ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. გინდათ თუმცა რომც რეკომენდაციებით იყოს იდეების მოწოდების ჩართულობით ხშირად იმართება კრებები, ღონისძიებები ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა აქტიური წევრები ძალიან მნიშვნელოვანია. სულ თქვენ როგორც ასოციაციის წევრი რა ღირებულებებს ხედავთ? ანუ რატო მნიშვნელოვანი რომ ვთქვათ იყო რეალტორთა ასოციაციის წევრი და გრძელვადიანად როგორ უყურებთ აი ამ ასე ვთქვათ თანამშრომლობას? ასოციაციის ყოფნა არ ყოფნის საკითხი და არსებობის საკითხი ჩემთვის ცალსახაა, რომ პროფესიული გაერთიანება ნებისმიერი დარგის და მათ შორის ისეთი დარგის, ისეთი როგორც წესი ძალიან მდიდარი და წარმატებული დარგის, როგორც არის უძრავი ქონების საბროკერო კომპანიათა გაერთიანება, უნდა არსებობდეს. დღეს თუ გვართ 21 წევრი, ალბათ ქვეყანაში არის 1000 საბროკერო კომპანია, ალბათ არ ვიცი რამდენი 1000 ინდივიდუალური ბროკერი, ასე ვთქვათ, აგენტი. ჩვენი მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი წევრი შევიძინოთ, რაც შეიძლება უფრო კრიტიკული იყოს მასა, რაც შეიძლება მეტად წარმომადგენლობითი და შესაბამისად მართლაც ერთიანი ძალებით მოვეჭიდოთ ისეთ საკითხებს და ისეთ გამოწვევებს, რომელსაც ჩვენ ინდივიდუალურად ყოველდღე ვაწყდებით, თუმცა ჩვენ ამის გადაწყვეტა ინდივიდუალურად არ შეგვიძლია. ძალიან ბევრია ასეთი, ახლა ეს არ არის ტყუილი, რომ მაგალითად ამ დარგის მიმართ, ამ დარგში დასაქმებული ხალხის მიმართ არსებობს გარკვეული არათუ დადებითი, არამედ რაღაცა ვთქვათ უარყოფითი დამოკიდებულებაც კი ხშირ შემთხვევაში გაგვიგია, რომ ადამიანს რაღაცა ერთი უნდა კომპანიას ვთქვათ რაღაცა დაკვეთა აქვს საბროკერო კომპანიისთვის, ისინი მათ ყურს არ უგდებენ, აჩვენებენ სრულიად განსხვავებულ ობიექტებს. ეს არის ნამდვილად გულდასაწყვეტი და შესაბამისად ახლა ჩვენ მე ასე ვაპოზიციონირებ ჩვენ თავს და ჩვენ ასე ვიწყებთ კომპანიაში მუშაობას, რომ ყოველდღიურად რომ ჩვენ ვართ ასე ვთქვათ პირუთვნელი კონსულტანტები იმ ხალხისთვის, ვინც ჩვენ გვენდობა და ვინც ჩვენ კითხვას გვისვამ. შესაბამისად იმის უკან უამრავ რაღაცას ვსწავლობთ, რომ კომპეტენტური პასუხი გავცეთ. მაგრამ რაც ჩვენ თქვით, ეს პრობლემა ყოველდღიურად ხდება, რომ არის დარგის მიმართ მაინც ასე ვთქვათ არც თუ ისე ჯანმრთელი დამოკიდებულება და ამასთან ბრძოლა მარტო ჩვენ კომპანიას ან სხვა კომპანიას არ შეუძლია. ეს უნდა მოხდეს ასოციაციის ასე ვთქვათ პროფესიული გაერთიანების ხარჯზე და ძალებით. სურა რა შენახსენე, ეს პრობლემები გარკვეულწილად უკავშირდება განათლებას, ვთქვათ, გამოცდილებას, რაღაც გარკვეულ ეთიკის კოდექსს, რაც უნდა ყველამ გაითავისოს, გაიაზროს, ისწავლოს, პატივისცეს, ვთქვათ, მის კონკურენტს. აი ამ მიმართულებით რაიმე პროექტებს ხო არ გეგმავთ? ან როგორია თქვენი უახლოესი გეგმები მარიამ ასოციაციაში? იგივე წევრებისთვისაც ალბათ საინტერესო იქნება იმ ბროკერებისთვის, რომლებიც ალბათ ყურს ადევნებენ ჩვენს რუბრიკას, ალბათ მათთვისაც საინტერესო იქნება. რა შეგვიძლია ვუთხრათ მათ უახლოესი გეგმების შესახებ? როგორც ახსენე, ეთიკის კოდექსი და ეს წესები და რეგულაციები უკვე განავითარა ასოციაციამ. კიდე არსებობს აი განათლებასთან დაკავშირებით გვაქვს მარტის თვეში ვაპირებთ ერთთვიან სატრენინგო კურსს, ასევე როგორც დამფუძნებლებისთვის იქნება აგენტებისთვისაც მოსამზადებელი, ახალი კადრებისთვისაც იქნება ეს და სამომავლოდ იგეგმება უფრო
მასშტაბური ასე ვთქვათ ტრეინინგ ცენტრი, სადაც შესაძლებელი იქნება რაღაც გრძელვადიანი კურსები ჩატარდეს, სადაც მოხდება მომზადება კადრების და ვინც უკვე ჩართული არის ამ საქმიანობაში, მათთვისაც არსებობს ასევე საერთო საინფორმაციო ბაზა მქონდა ასოციაციას, სადაც რეგულირდება ქონებების ატვირთვა. ეს ახლა მიმდინარეობს აქ რეორგანიზაცია ამისი და განვითარება ისევ ამ ბაზის. და ვფიქრობთ, რომ საინტერესო პროექტებს შემოთავაზებს. ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციასთან მუშაობთ, კანონმდებლობასთან დაკავშირებითაც და იმედი გვაქვს, რომ წარმატებულად ჩაივდეთ. დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებები აუცილებლად იქნება. დიდი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის, ზურა მარიამ. ჩვენ აუცილებლად მომავალშიც მოყვებით და სიამოვნებით გავაშუქებთ საინტერესო სიახლეებს. მაყურებელს კი წარმატებულ და გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებთ უძრავ ქონებაში. დიდი მადლობა ლიკას, მადლობა საინტერესო სტუმრებს. ნამდვილად არაჩვეულებრივი თემისთვისაც დარწმუნებული ვარ, ასოციაციის მხრიდან კიდევ არაერთი სიახლე იქნება და მით უმეტეს ხუთშაბათობით არაჩვეულებრივი პლატფორმა არსებობს იმისათვის, რომ ლიკა ქარტავასთან ერთად ამ ყველა სიახლის შესახებ ინფორმირებულები ვიყოთ და რა თქმა უნდა მომხმარებლები იყვნენ მუდმივად ყველა იმ სიახლის შესახებ აბსოლუტურად საქმის ყურში, რომელსაც ლიკა და მისი რუბრიკა გვთავაზობს. ბიზნეს მედია საქართველოს არ ასრულებს ამ ეთერით დღეს მაუწყებლობას, რა თქმა უნდა, სულ ცოტა ხანში გვანცალა და ქალების ნარატივი გელოდება, ზუსტად სამზე კი ვეკაპაციკადეს უნდა დაელოდოთ, რომელიც საქმის ყურში ჩაგაყენებს დღის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეებით. ხვალ დილ 8 საათამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.